კარგი, მოგესალმებით. დავიწყოთ ჩვენი მორიგი შეხვედრა. ჩვენ ბოლოს საუბრობდით მოსეწინასწარმეტყველზე ვარ და საოცარ პიროვნებას ვეცნობით, რომელმაც საოცარი ეპოქა შექმნა და ჩვენ ვამბობდით წინა შეხვედრაზე იმას, რომ მოსეს ცხოვრება გრიგოლ ნოსელმა დაყო სამ ნაწილად, ის მართლაც ასე იყოფოდა გრიგოლ ნოსელი სწორედ ბიბლიურ თხრობას უკავშირდება, როდესაც მოსეს ცხოვრება სამ ნაწილად ყოფს. ერთი ნაწილი, პირველი ნაწილი მოსეს ცხოვრების არის მოსეს ერუდიციული ნაწილი მოსეს ცხოვრებისა, ანუ როდესაც ის ერუდიციას იღებს, როდესაც ის საკმაოდ დიდ ინფორმაციას ატარებს, მაშინდელი მეცნიერული მიღწევები მას თითქმის მთლიანად აქვს შესწავლილი და ჩვენ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს უკავშირდებოდა რელიგიურ სფეროს, უკავშირდებოდა მისტიურ სფეროს. მეორე ნაწილი მოსეს მოღვაწეობისა, ეს არის გამწმენდელობითი პერიოდი, რასაც ჩვენ იგივე განმანათლებლობას დავარქმევთ. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც ჩვენ მოვიტანეთ კიდევაც პარალელი გრიგოლ ხასენთან, რაც არის წმინდა გრიგოლ ხასენთან, რაც არის დაწერილი და რაც ზოგადად წმინდა მამებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჯერ კვალსა განაგდებენ, ხოლო კეთილსა შეიწყნარებენ. ანუ წარმართული ფილოსოფიიდან მოაქვთ ის, რაც კარგია, ხოლო უარყოფენ იმას, რაც ცუდია, ანუ ხდება დაწმენდა. სხვაგვარად რო ვთქვა, ჩვენ ერთმანეთისაგან გავარჩიეთ ეს ორი ტერმინი, განათლებული და ერუდირებული. განათლებული ერუდირებულიცაა, მაგრამ ერუდირებული შეიძლება განათლებული არ იყოს. ეს ერთმანეთისაგან უნდა გავმიჯნოთ. ჩვენ შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან საზოგადოებრივ ყოფაში, ურთიერთობაშიც ეს ორი ტერმინი ერთმანეთისაგან. დღეს ბევრი გვასწავლის ჭკუას, დღეს ბევრი იმოძღვრება და რაღაცა იმისათვის რაღაცა მაღალი მოძღვრის კოეფიციენტის დასაწერად გარკვეული წრეები განათლებულობის იმასაც იარლიხსაც მიაკერებენ იმ დროს, როდესაც მას განათლების ნატამალიც არ აქვს და უბრალოდ ერუდირებულია და მეტი არაფერი. მეორე ნაწილი, როგორც გითხარით, განწმენდელობითია, რას ნიშნავს ეს განწმენდელობით და ამას შევეხები და მესამე ნაწილი არის მოღვაწეობითი ნაწილი, ანუ პრაქტიკული, ანუ ნაწილი, როდესაც მოსე იწყებს უკვე რეალურად მოღვაწეობას. ჩვენ ამას დაუბრუნდებით, უბრალოდ გრიგოლ ნოსელი ამბობს ასეთ რამეს, უბრალოდ ბევრჯერ უარ ვახსენო ეს წმინდა მამა და თხრობას არ გავექცე, იმიტომ მინდა ეს რეზუმირება გავაკეთო მისი ამითითებისა. გრიგოლ ნოსელი ბრძანებს ასეთ რამეს: შეხედე და დაუკვირდი მოსეს. მიიღო ერუდიცია, ერუდიცია სიტყვას არ ხმარობს, მაგრამ მე ასე ვთქვათ, პარაფრაზს ვაკეთებ, მიიღო ერუდიცია, მიიღო განათლება, განიწმინდა და დაიწყო მოღვაწეობა. არ გაბედო წინამძღვრობა, სანამ ამ ორ საფეხურს არ გაივლი. სანამ არ გახდები, ესე იგი, ერუდირებული და სანამ არ გახდები განათლებული. არ გაბედო მესამე საფეხურზე ფეხის გადადგმა, არ გაბედო ვინმეს წინამძღოლობა, არ გაბედო ვინმეს, ასე ვთქვათ, მასწავლებლობა, ვინმეს ჭკუის დარიგება, ვინმესზე გზის მითითება. მე ხშირად ახლა ამ აუდიტორიას მოვერიდები, მაგრამ ჩემ სტუდენტებს ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ ჩვენი ტრაგედია არსობრივად მოიაზრება ამაში, რომ ყველაზე კაი შემთხვევაში ერთი საფეხური მაინც ჩავარდნილია და ხშირ შემთხვევაში ორივე საფეხური ჩავარდნილია და პირდაპირ მესამე საფეხურიდან ვიწყებთ ხოლმე მოღვაწეობას. ეს ორი საფეხური გრიგოლ ნოსელის თანახმად და საერთოდ საეკლესიო მოძღვრების და საერთოდ ამ გამოცდილების თანახმად, რომელიც ეკლესიაშია წარმოდგენილი, უმნიშვნელოვანესია იმისათვის, რომ ვიღაცას ან ჯგუფს, ან ვიღაცას კონკრეტულ პიროვნებას უწინამძღვრო. ამიტომაც არის, რომ ეკლესიაში ისტორიულად არ იყო შემდეგ წამოვიდა, მაგრამ ადრე ყველას არ ქონდა ქადაგების უფლება, ყველას არ ქონდა აღსარების მიღების უფლება, ყველას არ ქონდა დამოძღვრის უფლება. განსაკუთრებულებს ენიჭებოდათ ამის უფლება და შესაბამისად ეს მერე გადავიდა თავის თავაცხადია, როდესაც ღირსეულს ირჩევდნენ. ჩვენ ამ ღირსეულის არჩევას მივადგენთ მოსეს კანონმდებლობის თანახმად და ვნახავთ, რომ მოსეს რჯული რაღაცა აზრით დემოკრატიულ არჩევნებს გულისხმობდა, რაღაცა აზრით აი ამ თავისუფალი ნების, ადამიანის თავისუფალი ნების, როგორც სოციუმის შიგნით თავის თავაცხადია, ამის გამოვლინებას გულისხმობდა და შევეხებით ამას აუცილებლად. თქვენი ყურადღება რაც მინდა მივაქციო იმას, რომ მოსემ, აი გრიგოლ ნოსელი იტყვის ამას, რომ მოსემ, რომელმაც ორი ებრაელის შერიგება ვერ შეძლო, მაშინ როდესაც მხოლოდ პირველ საფეხურია გავლილი, მას შემდეგ რაც მეორე საფეხური გაიარა, ანუ გამწმენდელობითი პერიოდიც გაიარა, 2-დან 3 მილიონამდე მასის წინამძღოლი გახდება. ანუ კაცმა ორი კაცი ვერ შეარიგა. ელემენტარულად და ლოკალურადაც ვერ მოახერხა პრობლემის მოგვარება და იმ დროს და როდესაც აი ამ მეორე ეტაპს გაივლის, უკვე ხდება ძალიან ერის წინამძღოლი ხდება. არსობრივად რა ხდება, გრიგოლ ნოსელი აზე მიუთითებს, ჩვენ ცოტა მოგვიანებით შევეხებით ამ ტერმინს. გახსოვთ პეტრეს ეუბნება ქრისტე, დააწყსე ჩემი ცხოვარი, შენი არა, ჩემი.
აი მოსეს გამწვენდელობით პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მოხდა გახდა სწორედ ეს მომენტი. მოსემ დაინახა ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. ყველაფერი ეკუთვნის ღმერთს. მე რაღაცა მაქვს. აი შვილები მყავს, ხო? მე კი ვამბობ ესენი ჩემი შვილები არიან, მაგრამ ჩემი შვილები არიან იმდენად, რამდენადაც მე მომცა ღმერთს, სინამდვილეში ღმერთის არიან. მე უბრალოდ ჩემ შვილებზე დამევალა, ვინც ჩამაბარა ღმერთმა ის უკან მიუყვანო. იმისი არიან ჩემი კი უბრალოდ შვილად იწოდება ჩემი, ყველაფერი იმისია. ეს მიმტაცებლობა აზროვნებაში, ადამიანის შეაზროვნებაში, როდესაც მიმტაცებლური აზრი იბადება, ყოველთვის არის დაცემული ძალისაგან. დაცემულმა ძალამ დაიწყო სწორედ ეს. ეს აზრი მიაწოდა ადამს. შემდგომ ეს აზრი გამოვიდა 60-დან, რომ მეკუთვნოდეს მე და არა ღმერთს. თავისთავად ხედია ღმერთს თავისთვის არაფერი ჭირდება, ყველაფერი ქნილებისთვისაა გაკეთებული, მაგრამ დაცემული სატანისეული აზრი ამას გულისხმობს. მე მინდა რომ ეს ჩემი იყოს, ანუ ჩემს იმაში იყოს, ფლობელობაში იყოს, ანუ მე ვიყო ცენტრალური და არა ის, ვინც მაძლევს ამას ყველაფერს. შესაბამისად, აი ამ აზროვნებიდან გამომდინარე, გრიგოლ ნოსელი ამას უსვავს სწორედ ხაზს. მოსეში ეს მოხდა სწორედ, რომ მოსემ დაინახა ყველაზე მნიშვნელოვანი რამე. ის არის ქმნილება და არის ვიღაცა, რომელსაც უნდა ეკუთვნოდეს მთელი ქმნილება. შესაბამისად ჩვენ დღეს თხრობა უნდა დავიწყოთ სწორედ ამ მიმართულებით და უნდა შევეხოთ აი ამ ნაწილს, რომელსაც ახლა ვილაპარაკე. გავიხსენოთ ახლა თხრობა, გავიხსენოთ რომ მოსე იძულებულია დატოვოს ეგვიპტე, იძულებულია მოსე გაიქცეს ეგვიპტიდან, ვინაიდან მისი დისიდენტური მოძრაობა აშკარად გაიშიფრა და ეგვიპტის ასე ვთქვათ უშიშროების სამსახური მოსეს არაპატიებს ამ იმას ფარაონის წინაშე აუცილებლად მოსე წარმოდგება როგორც ეგვიპტის სახელმწიფოს წევრი და მოსე იძულებულია გაიქცეს ეგვიპტიდან. სად გარბის მოსე ჩვენ ვილასაუბრეთ ამასთან დაკავშირებით მიდიამში გარბის მოსე როგორც თავშესაფარში ეგვიპტელთაგან თავშესაფარში ჩვენ საქმე მოსეს ქორწინებაზე ვისაუბრეთ არ ვისაუბრია. ვთქვით რომ მიდიამში გაიქცა. აი აქ თხრობა თითქოს ახლა მოსე შეუძლია ძალიან მოკლედ და მარტივად გითხრას ერთი ასეთი ამბავი რომ მოსე მიდიამში ჩავიდა ვიღაც კაცთან და დაქორწინდა და ასე შემდგომ და ასე არა სანამ ამ ქორწინებაზე მოგვითხრობდა ისევე როგორც სანამ თავის თავზე დაიწყებდა თხრობას და თავისი მშობლების შესახებ რაღაც ახსენა ისე რომ მშობლების სახელი არც უხსენებია აი ასევე რაღაც ამბავს მოყვება რა ამბავმა ჩვენ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი და გაგვახსენოს და მოგვამზადოს შემდგომი თხრობისათვის რა ამბავია ეს ამბავი მოსე მივიდა ჭასთან აი ჭასთან მისვლა, გაქცეულის, წასულის, ახეტიელებული ჭასთან მისვლა. ჩვენ უკვე აი ეს თხრობა გვახსენებს უკვე მამამთავართა ეპოქას, მამამთავართა პერიოდს. რა პერიოდს, როდესაც წავიდოდნენ სახლიდან, სადღაც ჭასთან გაივლიდნენ და ჭასთან ხდებოდა ქორწინების ამბის მოგვარება. აი ამ ამბავს იწყებს მოსე და თითქოს და გვეუბნება. ის რაღაცა ჩავარდნა, რაც ჰქონდა ისრაელს თავის ისტორიაში, როდესაც მამამთავრებს მხოლოდ ბიოლოგიურად ეკუთვნოდნენ და არა მენტალურად, აზროვნებითად. აი ამ პერიოდის ამოვსება, ამ სიცარიელის ამოვსება იწყება და ეს ამოვსება იწყება ისევ და ისევ ჭასთან. ეს ჭა გახლავთ დაახლოებით ეს ჭა გახლავთ იმგვარი ჭა როგორ ჭაშიც მოხდა როგორ ამომშალ ჭაშიც მოხდა იოსები თავის დროზე როდესაც ის სადაც ის მებმა ჩააგდეს ეს არის ჭა რომელიც წვიმის წყლების ხარჯზე იუსება და ეს არის ჭა სადაც ხვარს არ წყულებენ და მოსეს ზის ამ ჭასთან დევნილი მიუსაფარი მარტოსული და აი ამ ჭასთან მოდიან ქალიშვილები მწყემსი გოგონები იღებენ წყალს ავსებენ გეჯებს რომ დაარწყულონ თავიანთი ფარა და აი აქ ამ დროს მოვლენ სხვა მწყემსები, რომლებიც გაყრიან ამ გოგონებს, ფრემასური ზარმაც მწყემსებს უწოდებს მას და ზოგადად მწყემსი, ჩვენ ვიცით ბიბლიურ თხრობაში ეს მწყემსი არის სწორედ აი აბრაამის პერიოდს გავიხსენებ, ალეგორიულად გაიგება როგორც სულიერი მწყემსი და ზარმაცი მწყემსი ეფრემასურთან ამას გულისხმობს სწორედ რომელმაც სხვის შრომაზე უნდა თავისი ავტორიტეტი და თავისი რაღაცა ცნობადობა იმას საკრას აქვია გამოამჟღავნოს ანუ ეს გოგოები წყალს ამოიღებენ და ეს მწყემსები ამ წყალს ასე ვთქვათ არ მოახმარინებენ და თავიანთ სხვას მოახმარინებინებენ და აი ამაზე ამბობს ეფრემასური ესენი არიან ზარმაცი მწყემსები ანუ ისინი რომლებიც თავისი შრომით კი არ არწყულებენ ცხოვარს სამსწორს არა სხვისი შრომით უნდათ გავიდნენ და სხვისი შრომით უნდათ ეს ყველაფერი ეს ყველაფერი ასე ვთქვათ მათ ჩაეწეროთ და ძალიან ისე როგორც წესი მძიმე მდგომარეობაში ხვდებიან ამ დროს. ამ წყემზე საუბრობს სწორედ მაცხოვარი, როდესაც კეთილ წყემს დაუპირისპირებს წყემს მტაცებელს, წყემს დაქირავებულს, რომელსაც სიყვარული არ აქვს თავისი ცხრისა, თავისი ცხოვარისა, თავისი სამწყსოსი. ახლა ნახეთ, დააკვირდეთ როგორი სიტუაციაა. მოსე გამოგდებული ეგვიპტიდან, მოსულია მიდიამში, აქ რა ელოდება კაცშვილმარიცის. კაცშვილმარიცის აქ რა მოხდება? და უცებ ადგება მოსე და გამოესარჩლება აი ამ იმას რა ქვია აი ამ ქალიშვილებს გაყრის აი ამ იმას რა ქვია ამ ზარმაც მწყემსებს და დაურწყულებს ამ გოგონებს იმას რა ქვია ფარას
ეს გოგონები გახარებულები გაიქცევიან, მამამისი ეუბნება, რატომ მოხვედით ასე ადრე და ასეთ პასუხს ეტყვიან, რომ ვიღაცა ეგვიპტელი კაცი გამოესარჩლა მათ. აი ეს ტერმინი ეგვიპტელი არის ძალიან საინტერესო. ეს ეპიზოდი მოყოლილი. მოყოლილი გვაქვს ესა, ნეტა გეთქვათ, არ დავკარგავდი. ხო, კარგი, ძალიან მოკლედ სად გავჩერდი ლეონის ეს მე სასიმამრო მიხვდება რომ ეს ის ხო, კაი, გასაგებია მაშინ ამ იმას. ხო, ძალიან მოკლედ იმას ვიტყვი მაშინ რომ ესე იგი ეს იოთორი რეგუელი ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, ესე იგი კოგან იმაზე იოთორზე ვისაუბრეთ, პიროვნება რომელსაც აქვს ერთი ღმერთის წმენა და მოხდება ეს ქორწინება. კარგი, ბოდის გიხდეთ ეს მომენტი რომ მონაყოლი მქონდა არ მახსოვდა ნამდვილად. და მოსე დაქორწინდება, ესე იგი ვისაუბრებდი რომ დგმურად ავარო ქვეყანაში გერშომს დაარქვეს თავის პირველ შვილს და ეს ამას ნიშნავს რომ დგმურობს უცხო ქვეყანაში, ეს იმას ნიშნავს რომ აზრობრივად ის მაინც იმ აღთქმასთან არის, რომელ აღთქმასთანაც უნდა იყოს ნებისმიერი ისრაელიანი. კარგით. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. წმინდა წერილში წერია ასეთი ამბავი. წყემსავდა მოსე თავისი სიმამრის, იოთორის ცხვარს. მანამდე წერია ძალიან საინტერესო რამე, მაგრამ იმას მე უნდა მივადგე. მე ერთი მომენტი გამოვტოვი ახლა შეგნებულად. მე მინდა ეს მომენტი მოვყვე და მე დავუბრუნდები იმას. წყემსავდა მოსე თავისი სიმამრის, იოთორის ცხვარს. და წმინდა წერილში წერია საკმაოდ ბუნდოვანი ფრაზა. რომ მოსე რომელიც ცხვარს მწყემსავს, მოექცა უდაბნოს მიღმა. აი მეგობრებო, პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს ორი ფრაზა, რომელიც თქვენ ორი მუხლი, რომელიც მიგითითეთ, ეს არის მოსეს ცხოვრების მეორე ნაწილის მთელი ისტორია. მეც არაფერს არ ლაპარაკობს მოსე მეორე ნაწილს. ანუ გამწმენდელობითი პერიოდი არის ეს, წყემსავდა ცხვარს და მოექცა უდაბნოს მიღმა. მორჩა, აი ამით დაასრულა მოსე მეორე ნაწილზე თხრობა. რა არის ეს მომენტი? რაზე მიგვითითებს ამას აქ მოსე წინასწარმეტყვი? გვეუბნება ასეთ რამეს. ზოგადად კითხვა ჩდება იქ რომ რა უნდა მწყემს უდაბნოში? რა უნდა ფარას უდაბნოში? რა უნდა მწყემსი რომელიც გონიერია, მწყემს რომელსაც ჩაბარებული აქვს თავისი ცხვარი, უდაბნოსკენ კი უნდა მიერეკებოდეს იმას. პირიქით საძოვარს უნდა ეძებდეს და მათ ზეზრუნავდეს. არა, ეს მწყემსი მოსე მოექცა უდაბნოს მიღმა. უდაბნო გაიარა ამ კაცს. უდაბნო ზოგადად გახლავთ გატიალების, გრევის სიმბოლო და ამ ნიშნით უკავშირდება აზროვნებითი თვალსაზრისით უკავშირდება მატერიალურ მიწიერ აზროვნებას, რომელსაც მოაქვს ადამიანის გრევა, ადამიანის გატიალება. და მოსე წინასწარმეტყველი როცა გვეუბნება რომ წყემსვა ეს არის არა მარტივად ცხვრის უკან დევნება, არამედ ეს არის უდაბნოს გადალახვა, მოსე ამით გვეუბნება რომ თავისი მეორე 40 წელი მოსემ გაატარა როგორ აი ეს გატიალებული აზროვნება, ეს გამატიალებელი აზროვნება, ეს მიწიერი, მატერიალური აზროვნება მოსე მოიქცია ზოგს უკან. გადალახა ეს აზროვნება. ანუ მოსე მეორე 40 წელი გაატარა სწორედ აი ამ მეუდაბნოებაში, გაატარა უმძიმეს ასკეტურ ყოფაში. პრაქტიკულად სწორედ ეს ასკეტური ყოფა მოსეს მიერ ამ უდაბნოს გადალახვა გახლავთ ის რის შესახებაც მოსე დაიწყებს ახლა საუბარს. რომ აი ეს უდაბნო გადალახული, ეს გატიალების აზროვნება გადალახული მოსე უდაბნოს მიღმა მოქცეული ქორების თასთან მისული გაიხედავს და დაინახავს. მაყლოვანს ცეცხლი უკიდია, ხოლო ბუჩქი არ იწვის. ყურადღება მივაქციოთ მეგობრებო, რომ ეს არის გამოცხადება. ეს ძალიან საინტერესო მომენტია წმინდა წერილში. და რატო ვამბობ ამას? გამოცხადება, რომელიც მოსეს აქვს, აი ეს გამოცხადება აქვს მთელ ისრაელსაც. მაგრამ ვერ ხედავს. ნახეთ წმინდა წერილში როგორ წერია? წმინდა წერილში არის ესეთი ფრაზა, რომ ესმა ღმერთს ისრაელთა ღაღადი და გამოეცხადა მათ. და შემდგომ წერია, მეორე რედაქციაში წერია, რომ ესმა ღმერთს ისრაელთა ღაღადი და იცნო ისინი. აი ეს ორი სხვადასხვა სეპტუაგინტას, ანუ ძველი თარგმანი, ძველი ბერძნული თარგმანი გვეუბნება, რომ მოხედვა ხდება, გამოცხადება ხდება იმასთან, რა ქვია, ისრაელთან, ხო, რომ მასორეტული ტექსტი, ანუ ებრაული ტექსტი გვეუბნება, რომ გამოცხადება კი არა, შეცნობა ხდება ამ ხალხისა. და ეს ძალიან იდუმალი ტერმინია, როდესაც ღმერთი ვიღაცას იცნობს. როგორ შეიძლება ღმერთმა ვიღაცა იცნოს? თუ ღმერთმა ვიღაცა იცნო, ღმერთი არ ყოფილა. ვერ იქნება ღმერთი. ღმერთმა ყველაფერი იცის, ღმერთმა ყველას იცნობს, მაგრამ აქ მაინც და მაინც გვეუბნება, რომ აი მკვნესის მერე იცნო ღმერთმა ისრაელი. რაც გამცნობას ბერძნული ტექსტი აი მოხედვა და გამოცხადებად თარგმნის და ასე გვაწვდის. ამიტომ გვახსენდება მაცხოვრის საოცარი სიტყვები. როდესაც ის ეუბნება, როდესაც ის ბრძანებს ქადაგებისას, რომ იქნება ხალხი, რომელსაც ეტყვის, არ გიცნობ თქვენ, როგორ შეიძლება ღმერთმა ვინმე არ იცნობდეს, არა. იქნება ხალხი, რომელსაც ღმერთი არ იცნობს. არ იცის კი არა, არ იცნობს. მისი არ არის, სხვა არის.
აი ეს ცნობადობა არის ძალიან საინტერესო და აქედან გამომდინარე ბიბლიური ამ ტექსტიდან გამომდინარე ღმერთის შეცნობა ხდება სწორედ ასეთი გამოცხადების დონეზე ღმერთმა თუ არ გაგაცნო თავისი თავი შენ ვერ გაიცნობ ღმერთს მაცხოვრის სიტყვებს გაგახსენებთ თქვენ კი არ გამომირჩიეთ მე გამოგირჩიეთ თქვენ წყარო მოქმედებისა წყარო ურთიერთობის არის ღმერთი და არა ქმნილება ამიტომაც ოდესაც ჭეშმარიტ რელიგიაზე და ამ რელიგიაზე დაფუძნებულ აზროვნებაზე ვსაუბრობთ ჩვენ აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ როგორი უნდა იყოს ეს რელიგია უნდა იყოს აუცილებლად გამოცხადებითი და არა ფილოსოფიური ფილოსოფიამ შეიძლება სააზროვნო იმაში რა ქვია კონტექსტში რაღაცეები ახსნას რაღაცებზე მსჯელობა დაიწყოს მაგრამ ფილოსოფია ვერ ისაუბრებს ღმერთზე ღმერთზე შეიძლება ისაუბროს თვითონ მხოლოდ ღმერთმა რაც დაიწყება ახლა მოსესთან დაკავშირებით ამას შევეხები სწორედ ამიტომაც არის ეკლესიის იდენტობა ხასიათება სწორედ ამის არ გადაუხვიოს იმასაც უთხრა ღმერთმა რაზეც იმშელა თვითონ კი არა რაზეც ვიღაცამ გენიალური აზრი მიაწოდა ის შეიწყეროს კი არა რაც უთხრა თვითონ ღმერთმა რაც უთხრა ეკლესია რაც უთხრა თავად მაცხოვარმა და თუ კი გადავხედავთ ეკლესიის ისტორია ეს არის ერესების ისტორია უпроსტად ერესებთან ბრძოლის ისტორია რა არის ერესი ეს არის ცდელობა ადამიანმა ახსნას ისაც არ იხსნება ლოგიკის ჩარჩოში მოაქციოს ფილოსოფიური ტერმინებით მოიცვას ის რაც მოუცველია და ის რაც აუხსნელია ყველა ერესი ამას უკავშირდება აბსოლუტურად ყველა და როდესაც ეკლესია თავის დოგმას გადმოსცემს და ამ დოგმას მერე ათასები ეწირებიან გულისხმობს სწორედ ამას წამს რადგან აბსურდულია ტერტულიანი ამ აბსურდს ეძებს რაღაცას გაუგებარს იმდაი და სწორედ ამ გაუგებრობაშია ღმერთი და არა ადამიანურ ცნობაში ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს როდესაც მაცხოვარი საუბრობს არ გიცნობ თქვენ რას ნიშნავს არ გიცნობ თქვენ მთელი ცხოვრება სხვა ღმერთთან იყავით მთელი ცხოვრება თქვენ სხვა ღმერთს უსაუბრებოდით თქვენ ჩემთან არასდროს არ ყოფილხართ და პასუხი გახსოვთ შენი სახელით არ წინასწარმეტყველო შენი სახელით ყველაფერს შენი სახელით არ ვაკეთებდი და არ გიცნობ ჩემი სახელით რო აკეთებ არ ნიშნავს რომ ჩემგან აკეთებ შეიძლება შექმნა შენ ღმერთი და დაარქვა ჩემი სახელი მაგრამ შენთვის ის ღმერთი სხვა ღმერთია ჩემთან არ მე არ ვარ შენი ღმერთი ამიტომაც ერესი სწორედ ამას ნიშნავს ყველა ერესი იესოს თაყვანისცემის სახელით ყველა ერესი ყველა არა თავისთავად ცხადია ზოგი ტრიადოლოგიური იყო ზოგი ქრისტოლოგიური იყო მაგრამ ზოგადად რო ვთქვა ხო აი ზოგადად რო შევხედოთ და ღმერთის სახელით მოქმედებს ეს ერესი ღმერთის სალდიდებლად იწყება ერესი და სწორედ აქ ამბობს ეკლესია თავის სიტყვას შენ რო ღმერთს ადიდებ შენ ამ ღმერთს არ ქმევ ჩემი ღმერთის სახელს მაგრამ შენ სხვა ღმერთი გყავს ამიტომ როდესაც საუბრობთ კიდე დაიწყება ცოტა ხანში ეს მოძრაობა რომ ყველას ღმერთი ერთია დიდი ბოდიში ყველას ღმერთს შეიძლება ერთი სახელი დაარქვა მაგრამ ყველას ღმერთი ერთი ღმერთი არა სხვადასხვა ღმერთები გყავს სხვადასხვა თაყვანისცემა სხვადასხვა აზროვნების ფორმა და აი აქ ამ ადგილას როდესაც აი სახარებისა და ძველი აღთქმის აი ამ ორ ადგილს დაუკავშირებთ ერთმანეთს ჩვენ ხვდებით რას ნიშნავს მოსეს გამწვენდელობითი პერიოდი მოსეს არ ეცხადება ღმერთი პირველი ეტაპის ბოლოს არა ეცხადება მეორე ეტაპის ბოლოს როდესაც მოსე მზად არის ამისთვის როდესაც მოსე მზად არის ანუ თვითონ საფრთხემ განგებით მოსეს შეუძლია დაელაპარაკოს ღმერთს მოსემ შეიცნოს ღმერთი ზუსტად ეს ჭირს ისრაელს ყავს ღმერთი და ისრაელი ამბობს რომ ჩემი ღმერთი აბრაამის ღმერთია მაგრამ ისრაელი არ ცხოვრობს ისე როგორც აბრაამის ღმერთის თაყვანისმცემელს შეეფერება ისრაელი ცხოვრობს ისე რომელიღაცა კერპის თაყვანისმცემელს შეეფერება უბრალოდ იმ კერპს არ ქმნავს აბრაამის ღმერთის სახელს ელშადაის მორჩა დაგათავდა ისევე როგორც ჩვენ ვართ ხშირად ჩვენი პატარა ღმერთები ვყავთ უბრალოდ იმას იესო ქრისტეს ვარქვათ მორჩა დაგათავდა ზოგის ღმერთი სოციალური ის არის საქვია პროგრამა ზოგის ღმერთი რაღაცა პოლიტიკური პროგრამა ზოგის ღმერთი რაღაცა ისა რა ვიცი რაღაცა სხვადასხვა აქტივობა ყველაფერი ეს საჭიროა მაგრამ ხსნელი არც ერთი არ არის არც ერთს არ მოაქვს ნაყოფი იმ ერთის გარდა ყველაფერი საჭიროა სოციალურის პოლიტიკურიც ეკონომიურიც ყველაფერი უმნიშვნელოვანესია მიწაზე ვართ და უამისოდ ვერ გავძლებთ მაგრამ არც ერთ მათგანს არ აქვს ხსნის და შველის დანიშნულება რაც არ უნდა კარგი რაც არ უნდა შესანიშნავი პროგრამა დაიწეროს თუ ის ღირებულებითად რა ქვია დეზორიენტირებულ საზოგადოებაზეა ორიენტირებული რა ქვია გათვლილი ის ღირებულებითად დეზორიენტირებული საზოგადოება აუცილებლად ან უნაყოფოს ან დამახინჯებულად განახორციელებს იმ კარგ პროგრამას რომელიც დაიწერა ჩვენ რაც გვჭირს ჩვენი საზოგადოების პრობლემა ეს არის სწორედ
მე არ მახსენდება, შეიძლება თქვენ უფრო გახსენდებოდ, მაგრამ მე არ მახსენდება რაღაცა პროგრამა, რომელიც მიმართული ყოფილიყო რაღაცა ისე რაღაცა იმდენად ცუდი ყოფილიყო, რომ ზედვე ეთყობოდა, რომ ამ პროგრამის რეალიზება ამ ხალხს დაღუპავს. შეიძლება იყო ცოტა ნაკლებ კარგი მეტად კარგი ისინი, რა ქვია, სოციალური თუ ეკონომიური პროგრამები, მაგრამ არც ერთმა არ იმუშავა. რატო? იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოებაა ღირებულები და დეზორიენტირებული. პატარა კერპები გვაქვს, ზოგებს რაღაც პარტია ქვია, ზოგებს მოძრაობა ქვია, ზოგებს სოციალური კეთილდღეობა ქვია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იცნო ისრაელი ღმერთმა, ეს წერია წმინდა წერილში მოსეს გამოცხადებამდე. იცნო ნიშნავს, რომ მოხდა რაღაცა ისეთი, რაც ისრაელმა რაღაცა ისეთი, რამაც ისრაელს გაახსენა, რაღაცა მნიშვნელოვანი და ამ მნიშვნელოვანმა იმ კერპიდან ისრაელის მზერა გადაიტანა აბრაამის ღმერთისაკენ. რა არის ეს რაღაცა? თქვი ცოტა ხნისი. აკვნესდა. სიტყვა ღაღადება, ასე წერია წმინდა წერილში. კვნესაა სწორედ აი ამისი მიმართითებელი. რომ ამ კვნესამ გაახსენა ისრაელს, რომ ისინი აბრაამის შთამომავლები კი არ არიან ბიოლოგიურად. ისინი მენტალურად უნდა იყვნენ აბრაამის შთამომავლები. ანუ ეგვიპტიდან გასვლა, მამათა მიწაზე მისვლა, აი ეს იდეა ნელ-ნელა იღვიძებს ისრაელიანთა შორის. აი სწორედ ამიტომ ეღირსებიან ისინი იმ წინამძღვარს, რომელიც წინამძღვარიც მოსეს სახით ჩავამატა. კიდევ ერთი დეტალი ამ გამოცხადებისა ძალიან საწყოთა შორის ეს გამოცხადება ერთი ასეთი ჩვენი თანამედროვე თეოლოგია ახლა ყველას ვერ გადავწყვეტები, მაგრამ ზოგადად მიდრეკილია აქეთკენ რომ აი მახსენდება ერთი ასეთი პატარა იუმორისტული თხრობასავით არის თეოლოგი გარდაიცვლება და ანგელოზი დახვდება და ეუბნება რომ აქედან ორი გზა გაქვს. ან მიდიხარ რომ სასუფეველშიო, ან და მიდიხარ ლექციაზე სასუფევლის შესახებ. და თეოლოგმა აირჩია ლექცია სასუფევლის შესახებ. ანუ მისი მიზანი არის სხვა დამოწყოს, ვიღაცა სხვა ჭკუა ასწავლოს და არა ის, რაც თქვა მაცხოვარმა განიღწოს, ანუ მივიდეს ღმერთთან. და აი ძველი ასკეტური ლიტერატურაზე დაყნობილი თეოლოგია სწორედ ამას გულისხმობს თავის თავში, რომ ელაპარაკოს სხვას კი არა, უჩვენოს სხვას, გამოუცხადოს სხვას, თავისი ცხოვრებით, თავისი მოღვაწეობით. აი მოსე სწორედ ამას იწყებს, აი გამოცხადებაში ესიდება სწორედ. როდესაც მოსე გახედავს ამ მახლოვანს და იტყვის, საინტერესო სახელველია. ცეცხლი უკიდია ბუჩქს და აიწება, მივალ და ვნახავ. აი ეს მივალ და ვნახავ არის მეგობრებო მესამე ეტაპის დასაწყისი. მეორეს დასასრული და მესამეს დასაწყისი. რატო? ხა წარმოიდგინეთ ერთი წუთი თქვენ. აი ერთი წუთი წარმოიდგინეთ თქვენ. აი მივდივართ ერთად სადღაც და ვხედავთ, რაღაც ორი ახლოს ვხედავთ, რაღაცას ცეცხლი უკიდია, ბუჩქს ცეცხლი უკიდია, მაგრამ არ იწვის. აი რას ვიზავ? თქვენი არ ვიცი და მე მაგალითად როგორც მინიმუმ ნერვოზი დამემართება და იმ ადგილას მეორჯერ ვეღარ დავიდე. შიშისად. ძალიან შემეშინდება, აი ძალიან. ნახეთ მოსეში რა ხდება. კი არ ეშინი. აინტერესებს და მიდის. აი ეს აინტერესებს და მიდის არის ძალიან საინტერესო. ზოგადად ახლა მე ამ თემას არ გავაგრძელებ, ძალიან ისე გამოუკვლეველი თემაა და იმიტომ ზოგადად გამოცხადება, ჭეშმარიტი გამოცხადება, ცრუ გამოცხადებისაგან შეიძლება განვასხვაოთ ორი ძალიან ძირითადი ნიშანია. პირველი, ჭეშმარიტი გამოცხადება შიშს არტოვებს. ხანდახანი მაგას ზაქარია შეეშინდა, როდესაც გამოეცხადა ანგელოზი, ხომ იოანეს მამას. მაგრამ ზოგადად შიშს არტოვებს და მეორე, გაუგებრობას არტოვებს. კიდევ ხომ ეს არის ძალიან ზოგადი, უზოგადესი ღმერთი რას გააკეთებს და ვისთან რას გააკეთებს, კაცვინმა არ იცის. მე მინდოდა სხვათა შორის დაწერა სადოქტორო თემის გამოცხადებათა სერია ბიბლიაში და მეუფე იოანეს შევთავაზე ასეთი რაღაცა და მეუფე იოანემ ხემილით მითხრა, კაი თემაო, მაგრამ რო დაწერო ამისათვის ერთი გამოცხადება მაინც უნდა ქონოდაო, განცდა მაინც უნდა ქონოდაო ამისიო და თუ ქონდაო დაწერეო და თუ არა და შეეშვიო, თავის საოცრადია შეეშვი. ანუ მოსეს ეს გამოცხადება შიშს არ გვრის. გვრის ინტერესს რა არის წავალ და ვნახავ. საოცარ ამას ამბობს გრიგოლ ნოსელი. ნათელი რომელიც მოდიოდა აი ამ მაყლოვანიდან, იყო მზეზე უბწყინვალესი, რატომ? იმიტომ რომ მოსეს ყურადღება მიიქცია ამ ნათელმა. ანუ რაღაცა ბზეზე უფრო, ანუ ნათელზე უფრო ნათელია რაღაცა, რომ ყურადღებას იქცევს და დაძებს გრიგოლ ნოსელი და განეფინებოდა ეს ნათელი არამხოლოდ მოსეს განეფინა ეს ნათელი არამხოლოდ მოსეს ხედვას, არამედ მოსეს სასმენელსაც განეფინა ის. აი ძალიან საინტერესოა სინათლე სასმენელს როგორ უნდა მიწვდეს. ძალიან საინტერესოა სინათლე აი ამ სასმენელის სინათლესთან ურთიერთობაში როგორ უნდა შევიდეს. ერთი ქართული სიტყვა ძალიან კარგად ხსნის ამას ყველაფერს. აი რაღაცაზე რომ ვიღაცამ რო გითხრას, შეხედეო ამას და გავიხედოთ, რას ვეთქვით? რას ვაკეთებო? ვუყურებო ვეთქვით. ყურს ჩავთავთ.
რა შუაშია ყური არაფერს არ აკეთებს, რაღაცას ხედავ, ყური აქ არაფერ შუაში არ არის. საქმეც ეს არის. შეიძლება რაღაცას ხედავდე, მაგრამ შეიძლება რაღაცას უყურებდე. სხვადასხვა რამეა, ხედავდე და სხვა რამეა უყურებდე. უყურებდი არის რომ გესმის ის ასაც ხედავ. ისმენ იმას ასაც ხედავ. და ხედავ ნიშნავს იმას რომ უბრალოდ შინაარს ვერ გებულობ და არ გაქვს არანაირი კავშირი ამ ყველაფერთან, რასაც ისკენაც მზერა გაგმევართო. ძალიან საინტერესოა ადამის სამოთხეში, ანუ ცოდვით დაუცემელი ადამიანი, ჯანმრთელი ადამიანი, თავის თავში გულისხმობს აი ამ შემოკრებულობას, გრძნობების ერთობას, გრძნობების შემოკრებულობას. ბასილი დიდი ამბობს, რომ ადამიანი როდესაც დაეცა 1000 ნაწილად დაიხლიჩა ეს, ანუ ცოდვის ერთ-ერთი მომენტი არის მეგობრებო, ის რომ ცოდვა მას ავაუტყოფობამ, რაც გააკეთა ადამიანში არის ის, რომ ადამიანის მთლიანობა დაყო და დაანაწილა. თუკი სამოთხეში რაც სულს უნდა, ის უნდა ხორცს, რაც ერთი გზნობა, ეს გზნობები შემოკრებილია და ადამიანი გაფანტული არ არის, აი ამ ავადმყოფობის შემდეგ სულს ერთი სიამოვნებს, ხორცს მეორე სიამოვნებს, ეს გზნობები გაფანტულია და აი ეს ასკეტი მამები, დიდი მამები, აი ამას აღწევენ სწორედ ამ გზნობათა ერთობლიობას, ამის შემოკრებულობას, ხორცის სულისადმი დამორჩილებას, ასკეტური გზის ბოლო ეს არის სწორედ მადლი როცა მოდის და ისინი როდესაც წინას არ მეტყოლებენ, ისინი როდესაც მე ვამბობ ასკეტ მამებზე და არა იმაზე ვიღაცას კვირაში ორჯერ თუ კვირაში სამჯერ გამოცხადება რო აქვს და იმას რა ქვია ფუფუნების გააკეთოს უარიცის. აი ეს სულიწმიდის მადლი ამ მოღვაწეობის შემდეგ მოდის, უდაბნოს გადალახვის შემდგომ მოდის და ხდება გზნობების შემოკრება, ხდება აი ადამიანის რეკონსტრუირება ინფორმაში და ფორმაშიც ის სამოთხეში მყოფობდა. შესაბამისად აი გრიგოლ ნოსელი როდესაც მოსეზე ამბობს ამას რომ მიწვდა სასმენელს მიწვდა ეს ნათელი ამაზე გვაძლევს მითითება სწორედ რომ მოსეს ასკეტურმა ღვაწლმა გამოიწვია სწორედ ეს ღმერთთან ურთიერთობა იწყება აი ასეთი შემოკრებილი და აი ასეთი ღმერთისკენ ორიენტირებული ადამიანისა. თავისთავად ცხადია შიში დაიწერება მოსეს როდესაც უშუალო მის ამაყლომანთან შემდგომ სახეს დაიფარებს და წერია წმინდა წერილში რომ შეეშინდაო მოსეს ღმერთისა ვინაიდან არსობრივად ეს შიში არის ძალიან მნიშვნელოვანი მეგობრებო შიში ღმერთის ყველას აქვს ადამიანსაც კი ქონდა რაღაცა აზრით სამოთხეში, სანამ ის ცოდვით დაეცემოდა, მაგრამ ეს შიში არ იყო ამოქმედებული, არ იყო რეალიზებული, არ იყო იდო პოტენციაში. აი წარმოიდგინეთ გულივერი და ლილიპუტების ქვეყანა როა, ხო? წარმოიდგინეთ, აი ლილიპუტი ხარ, აი ძალიან პატარა ხარ, აი არაფერი არ ახარ და შენ წინაშე დგას დიდი გოლიათი, აი ძალიან დიდი პარამეტრების მქონე რაღაცა არსება. გიღიმის. რაღაც კეთილი განწყობილია, მაგრამ თვითონ პარამეტრები გაშინებს, სხვა არის ის და სხვა ხარ შენ. ამიტომ ეს შიში ამ ქმნილებაში ყოველთვის არის ღმერთისადმი და სწორედ ამ შიშის გადალახვა ის რაც ქრისტე მოგვიტანა და ძეობა მისცა ადამიანს. დაიძრება მოსე, ხო კიდე ერთი რაღაც დეტალის თქმა მინდოდა ჰოლივუდის სხვადასხვა ეკრანიზაციაში რომელიც მოსე წინასწარმეტყველზეა მიძღვნილი ერთ-ერთი რამდენიმე ნანახი ყველა მაგ ნანახი მაგრამ რამდენიმე მახსენდება როდესაც მოსესთან სეფორა ეცოლია და რაღაცას იმაშვებიან რაღაცას ეხოვა მოსე ამ ცოლს რაღაცას ხუმრობენ და უცებ გაიხედავს რაღაცა ნათელია და წამოვნახოთ ესეთი რამე აბსოლუტურად სისულელია რას გვაქვს უხიტინებს ვიღაცა ხალხს და რაღაცა იმაშვება ხტუნაობს და უცებ რა ქვია ასეთი გამოცხადება აქვს და ასეთ ასკეტურ ღვაწლზე გადავა წარმოუდგენელია აბსოლუტურად მოსი აქ დაყუდებული მარტო ყოფი ასკეტის იდეალურ სახეს გვაჩვენებს და სხვათა შორის გრიგოლ ნოსელი როდესაც მოსეს ცხოვრებას ეს ამიტომაც აწეს მას თხოვეს აი ეს ცხოვრების წესი გადმოეცა ესწავლებინა როგორ არის აი როგორ უნდა იცხოვროს ასეთმა მოღვაწემ რომ ღმერთისაკენ წავიდეს და ღმერთთან მივიდეს და გრიგოლ ნოსელი წერს არა ვიღაცის ცხოვრებას საუბრობს არა სიტყვაზე თქვა ხო შეიძლება იდეალურზე იდეალური მაგალითი მოიყვანება და სახარებაზე უნდა დაიწყო მას საუბარი არა მოსეს ცხოვრების აღწერას იწყებს ვინაიდან მოსეს ცხოვრება ის რომელიც ასკეტურ გზას სრულყოფს ასე ბძანებს გრიგოლ ნოსელი. ახლა ნახეთ. მიუახლოვდება მოსე ამ მაყლოვანს და ღმერთი ეხმიანება, უფლის ანგელოზი იხილვება ამ მაყლოვანში და ეხმიანება ღმერთი მოსეს და ეუბნება მოსე და მოსე პასუხობს აქავა რუფა. ესეც ლიტერატურული ხრიკია, ლიტერატურული ხერხია მოსესი, რითაც იწყებს საუბარს. სულ სხვანაირად შეიძლება დაიწყოს საუბარი, მაგრამ გვახსენებს ძალიან მნიშვნელოვანს. მე არ მახსოვს თქვენ გახსოვთ თუ არა, მაგრამ მე გაგახსენებთ. მე ამას აუდიტორიაში ეგრევე ვეკითხები სტუდენტებს აგაგახსენდათ. აბრაამი, მაგრამ მე ამ შემთხვევაში აბრაამს ვიტყვი, რომ აბრაამ აქავა რუფალო, რას ნიშნავს ეს? ეს არის მოწოდება აბრაამისა და აბრაამის და აქავა რუფალო, მზადავა რუფალო. რაზე ხარ მზად? რაზე ხარ მზად და მოკიდე ხელი შენ შულს და შემომწირე მე. ამისთვისაც მზად აღმოჩნდა აბრაამი. ზუსტად იგივეს იწყებს მოსე. აქავა როცა ეუბნება, მზადავა ეუბნება. მზად არის მოსე, ისთვის არის მზად? ისთვის არის მზად, აი ახლა რასაც ეთქვის ღმერთი, მოსე რამდენჯერმე შეუბრუნებს სიტყვას. და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან დასკვნებზე ვივალთ, სწორედ აი ამ კონტექსტიდან გამომდინარე.
აი აქ ერთი ასეთი რამ არის სათქმელი ჩვენ ეწოდათ აი ამ მაყლოვანს შევეხოთ. ამ მაყლოვანს ცეცხლოვან მაყლოვანს შევეხოთ. გრიგოლ ნოსელის ეგზეგეტიკა მეგობრებო სწორედ მაყლოვანი როგორც ღვთისმშობლის სიმბოლო, რომელმაც მუცლად იყო ხოლო თავისი ქალწულება არ დაუტევა, ხოლო ძალიან საინტერესო ეგზეგეტიკას უთავაზობს წმინდა კირილი ალექსანდრიელი მაყლოვანისას, აელვებული მაყლოვანისას, როდესაც ის ამბობს, რომ მაყლოვანი ველური მცენარეა და ის მოგვაგონებს იმ სიველურეს, რა სიველურითაც დახვდნენ რელიგიური აზროვნებით სიველურითაც დახვდნენ ღვთაებრივ ცეცხლს. აღატყდა ღვთაებრივი ცეცხლი მათ შორის, რათა ეს სიველურე დაეწვა, მაგრამ ამ მაყლოვანმა თავისი სიველურე შეინარჩუნა და ეს ცეცხლი არ გაიკარა. ანუ საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მოვიდა ქრისტე, მოვიდა მაცხოვარი და მაცხოვარი არ მიიღეს იუდეველებმა და იჯვარს აწვეს და აი ეს თავიანთი ძველი ის რაც ჰქონდათ, რის გასანადგური ის დასაწვავათაც მოვიდა ეს სიტყვა, ეს არ გაიკარეს სწორედ და აი ეს ამაზე უარი თქვეს. ამ სიველურის შენარჩუნებაზე აქვს საუბარი კირილი ალექსანდრიელს. მეორე ხედვაც აქვს, მეორე ეგზეგეტიკაც აქვს ამ საოცარ-წმინდა მამას, სხვადასხვა ეს კირილი ალექსანდრიის ისტორია, ცალკე ეპოქა ეკლესიის ისტორიაში და აი აქ აი ამ ადგილას წმინდა კირილე ბრძანებს, რომ მეორე რამ სახეთ შეიძლება პალადისთან საუბრისას ამბობს ის ამას, მეორე რამეთ შეგვიძლია დავინახოთ აელვებულ მაყლოვანში, რომელიც არ იწვის, რომ ეს აელვებული ეს მაყლოვანი ისევ იუდეველთა სიმბოლოა, ხოლო ცეცხლი ეს არის ეგვიპტური კირთება, ანუ ის შეჭირვება, რაც ეგვიპტელებისაგან იღებენ ებრაელები ეგვიპტეში და როგორც ამ მაყვალეს ცეცხლი უკიდია მაყვალს და მაყვალი არ იწვის, ასევე ეგვიპტელები ჩაგრავენ და ავიწროებენ ისრაელიანებს, მაგრამ ისრაელიანებს ვერაფერს ვერ აკლებენ. აი ეს აელვებული მაყლოვანის ეს ორი სიმბოლო ძალიან საინტერესოა. მოსე მიადგება ამ მაყლოვანს და ღმერთი როგორც გითხარით, მოუწოდებს მას და ეუბნება ასეთ რამეს. წარიხადენ ხამლი ფეხთაგან შენთან რამე თუ მიწაიგე რომელიც შენ დგას წმინდა არის, ანუ გაიგრძრე შენგან ფეხსამოსი, რადგან ის ადგილი რომელ ადგილზე ეს გეხარ წმინდა არის. აი ეს ფეხსამოსის გაძრობას აქცევს ყურადღებას გრიგოლ ნოსელი და ბრძანებს, რისგან კეთდება ფეხსამოსი. ფეხსამოსი კეთდება ტყავისაგან, ხო და ტყავი არის მკვდარი ცხოველისაგან მიღებული, ცხოველი უნდა დაკლა და ეს ტყავი მიიღო. აი სწორედ ამ ტყავს აქცევს ყურადღებას საეკლესიო ეგზეგეტიკა, როდესაც გაიხსენებს, რომ ტყავით შემოსა ღმერთმა ადამი, აი აქ ტყავი უნდა გაიძროს ფეხიდან მოსემ და შიშველს გააკრავენ მაცხოვარ ჯვარზე. აი ეს ტყავის შემოსვა, მეგობრებო, გაგახსენებთ, გახლავთ სახე სიმბოლო მატერიალური ხრწნილების სიკვდილის შემოსვისა. ხოლო მისი განძარცვა გახლავთ ის, რომ აი ქრისტემ განძარცვა ადამიანს ეს მატერიალური ეს სიკვდილის შემოსილობა. აი მოსე რო ფეხს იხდის, აი ფეხი არის ისი სიმბოლო, ისი დასრულების სიმბოლო, ბოლოს სიმბოლო. აი გახსოვთ მე თქვენ გითხარით თავიზოზე, ესავი და იაკობი იბადება, ერთი თმიანია, მეორე უთმო და უთმოს თმიანსის ქუსლში აქვს ჩავლებული ფეხი, ხელი. და გითხარით რომ თმიანობა სიმბოლოა ცოდვა შემოსილობისა, უთმობა სიმბოლოა ნება განმოსილობისა და სადაც სრულდება ნება შემოსილობა, იქ იწყება ნება განმოსილობა სწორედ. სწორედ აი ამ კონტექსტში ფეხბანვის ეპიზოდს ვიხსენებთ, როდესაც მაცხოვარი პეტრესთან მივა და პეტრე ეუბნება, რომ ფეხს არ დააბანინებს, ხოლო მაცხოვარი ეუბნება, რომ მას ბაში წილი არ ექნება მასთან, პეტრე ეტყვის, არა მარტო ხელი, არამედ ფეხი, არამედ ხელი და თავი ჩემი და მაცხოვარი ეტყვის, არა, თქვენ მთლიანად სუფთა ხართ, ხოლო ფეხი გაქვთ დასაბანი. თავისთავად ცხადია, მაცხოვარი სანიტარულ და ჰიგიენურ ნორმებზე არ მიუთითებდა, მიუთითებდა იმაზე, რომ თქვენი აზროვნება მე მთლიანად გავწმინდე, მთლიანად გავასუფთავე, მაგრამ ბოლოსია კიდე რაღაცა ერთი დარჩენილი და ფეხბანვა ამ ბოლოს უკავშირდებოდა სწორედ. აი სწორედ ფეხსამოსის, ფეხიდან აი ტყავის სამოსლის გახდა სწორედ აი ამ ეგზეგეტიკიდან გამომდინარე გულისხმობს ასეთ დეტალს, რომ მოსე მთლიანად არის მზად, აი მის მისაღებად, რასაც ახლა ღმერთი ეთქვის, მაგრამ რაღაცაა დარჩენილი კიდე. ეს რაღაცა უნდა წაიძროს. ეს ხრწნილება ეს მატერიალური აზროვნების შემადგენელი ელემენტიც უნდა წაიძროს ფეხიდან, ანუ წაიძროს თავისი აზროვნებიდან, მოიცილოს ეს ბოლო მომენტიც და ასე შეუდგეს სწორედ იმ მსახურებას, ამ მსახურებისაკენაც მოუწოდებს მას ღმერთი. აი ღმერთი რა მსახურებისაკენ მოუწოდებს მას. ესმა ისრაელიანთა კვნესა, ახლა მოსე უნდა ჩავიდეს ეგვიპტეში და გამოიყვანოს ყურადღებით მიაქციეთ ტერმინს, რასაც თქვის ახლა ღმერთი. ჩემი ხალხი. ძალიან გთხოვთ, ეს ძალიან კარგად დავიმახსოვროთ. რომ ისრაელს ეწოდება ჩემი ხალხი და არა მოსეს ხალხი. ჩვენ მოსე წინასწარმეტყველის იმის ბოლოს, მოღვაწეობის ბოლოს. ძალიან საინტერესო საკითხს დავძრავთ, ამ საკითხს დავძრავთ მთელი შემდგომი ეპოქის განმავლობაში და ამ საკითხს დავძრავთ სწორედ მაშინ, როდესაც მონარქიის ინსტიტუტის შემოტანის შესახებ დავიწყებთ საუბარს ისრაელის რეალობაში. და ვიტყვით, რა არ ვარგა და რა დაუშვა ღმერთმა.
აი ეს ტერმინი უნდა ძალიან კარგად დავიმახსოვროთ. ღმერთი ეუბნება მოსეს. ჩემი ხალხი გამოიყვანა. ეს არის ჩემი ხალხი. წინამძღოლი შენ ხარ, მაგრამ ხალხი ჩემი. ცოტა მოგვიანებით ვიტყვის. არავითარ შემთხვევაში წინამძღოლს არ უნდა ეგონოს, ვისაც წინამძღოლს ის მას ეკუთვნის. არავითარ შემთხვევაში. ვისაც წინამძღოლს ეკუთვნის იმას, ვის დაგადგინა მათ წინამძღოლად და არა შენი, ის არ არის შენი. მათთვის სახარ დადგინებული ვიღაცის მიერ, ეს ვიღაცა ღმერთია თავის თავაცხადია. ამას დაუბრუნდებით აუცილებლად უმნიშვნელოვანესი მომენტია ბიბლიურ თხრობაში. წავიდეს და გამოიყვანოს ღმერთის ხალხი. მეგობრებო, მოსე წინასწარმეტყველი, აი ყველაფერს შეიძლება ღმერთის გამოცხადებასაც ელოდა რაღაცა აზრით. აი ყველაფერს ელოდა, ყველაფერს, მაგრამ მოსე რომ უნდა დაბრუნდეს ეგვიპტეში. თან უნდა დაბრუნდეს ეგვიპტეში, როგორც წინამძღოლი, თან წინამძღოლი იმისა, ვინც უნდა გამოიყვანოს ეგვიპტიდან, აი ამის წაი თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოსე ამას არასდროს არ მოიაზრებდა, ეს გამორიცხული აბსოლუტურად. და სწორედ აქ ამბობს საეკლესიო ეგზეგეტიკა. სწორედ მაშინ, როდესაც თავი მიგაჩნია უღირსად, შენს ღირსეულობას გამოაჩენს ღმერთი. აი სწორედ მაშინ, როდესაც მოსე ფიქრობს, რომ ვერ იქნება ის მოსე, რომელსაც დიდი იდეები ამოძრავდა თავის დროზე. ამ გამწვენდელობითი პერიოდის შემდგომ მოსე ამბობს, რომ მოსე ამას ფიქრობს, სწორედ რომ ის ერის კი არა, ერთ კაცს ვერ უწინამძღვრებს, ვერავის ვერ უწინამძღვრებს, იმდენად დაბალია, იმდენად ცოდვილია, იმდენად ჩორს ადგას აი ამ ყველაფრისაგან. აი სწორედ მაშინ ვარ გაისწინამძღვრად. აი სწორედ მაშინ არის ის კარგი, სწორედ მაშინ ამოირჩევს მას ღმერთი. და თუ გადავხედავთ ასკეტურ ლიტერატურას, ყველა ის დიდი მამა, რომელსაც დღემდე ჩვენთვის აი მანათობელ ვარსკვლავებად ანათებენ მართლმადიდებელ საკაბადონზე, ყველა მამის ისტორიაშია სწორედ ეს. ღირსი არ ვარ. ღირსი არ ვარ, აი ეს უღირსების შეგრძნება. ეს უღირსების შეგრძნება, მეგობრებო, ეს არ არის რაღაც არტისტობა, რაღაც თეატრალური გამოხატულება იმისა, თითქოს რომ რაღაცა ვიღაცამ თქვას, რომ ასე უთქვავს ანტონი დიდს და მოდი მეც ვიტყვი, მე ცოდვილი ვარ, არა ეს ასე არ არის. ეს არის მთელი შეგნებით ნათქვამი. სისოი დიდზეა ნათქვამი. სიკვდილის წინ ტიროდაო და რა გატიროს, ცოტა დრო მომცეს იქნება ღმერთმა კიდე სინანულისთვის. გაკურვებული უყურებენ ძმები. შენ კიდევ სინანულისთვის დროს ითხოვო? აი სიკვდილის სისოი დიდი ან თამაშობს, ან და მართლა გძნობს, რომ არ ეყოფა სინანული, რაღაცა დრო ჭირდება კიდე. იქნება მოასწროს კიდე სინანული. სიკვდილის სისოი დიდი რო ვერ ითამაშა და მთელი მისი ცხოვრება ადასტურებს ამას. მაშინ მისი ეს გძნობა გულწრფელია. მართლა დარდოს, მართლა ეშინია, მართლა ტირის, სინანულზე ვერ მოვასწარიო, სინანული ვერ მოვასწარიო, ამაზე ტირის. მაშინ რა გზნობა ეს თუ? სისოი თუ ტირის, ანტონი თუ ტირის, ის აქვია, აბადოროთე თუ ტირის. რა ატირებთ იმას, რატო არ ვტირით ჩვენ? რატო არ ტირის ის დიდი მოაზროვნეები და დიდი ისინი, ნაკვე თეოლოგები, რატო არ უკვირდებიან თავიანთ იმას, რატო იჩქარიან ლექციაზე სასופევლის შესახებ და არ იჩქარიან სასופევლისაკენ? რა ხდება აქ? ხდება ის შესახებას ვილაპარაკეთ უკვე და რამდენიმე ლექციის წინ გითხარით. არ ხდება მთავარი რამის მოძიება. არ ხდება მოძიება საკუთარი დაცემულობისა, საკუთარი უსინდისობისა, საკუთარი უნამუსობისა. სხვაში ვხედავ დანაშაულს, სხვაში ვხედავ უსინდისობას, სხვაში ვხედავ სიწრუეს, ჩემში არა. ისი ბრალია ეს. ეს არის იმის ბრალი, მეგობრებო, რომ ასეთ დროს ადამიანში სულიწმდიად იმკვიდრდება და არ შემოდის ის სხივი, ის ნათელი, რომელიც სულიწმდის მადრის მოსვლისას იცის. ამიტომ მამებთან ჩვენ გვაქვს სწორედ ეს მითითება, რომ როგორც სხივი ბრნელ ოთახში შემოვარდება და აი ამ სხივზე, აი უმცირესი მტვრის ნაწილაკებიც კი ჩანს. აი ასე არის ადამიანი, რომელშიც სულიწმდის მადლი შემოდის, ხედავს, როგორი დიდია ღმერთი და როგორი მცირეა თვითონ. და ამიტომ სხვაში კი არ ეძებს სიმცირეს, არამედ ეს მადლი თავის თავში აძებნებს რაღაცა ისეთს, რამაც შეიძლება მას ამ სიდიადესთან ურთიერთობის საშუალება მისცეს. აი ეს ხდება სწორედ მეგობრებო აქ, როდესაც მოსესთან დაკავშირებით გვაქვს საუბარი, მოსესთან სწორედ ეს არის, მოსეს ყველაფერს გაითვალა, ყველაფერს მოიფიქრებდა, მაგრამ ვინმე სინამძღოლი გახდეს ეს გამორიცხული. ამიტომაც ღმერთთან, ხორების თაზე ღმერთთან მოსეს საუბარი ორ ნაწილად იყოფა. პირველი ნაწილი, როდესაც მოსეს აინტერესებს რა არის რეზიუმე იმ მოღვაწეობისა, რომელიც მოღვაწეობამ მან უდაბნო გადალახა. და მეორე ნაწილი გახლავთ მეგობრებო, ცოტა ხმამაღალი სიტყვა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ კამათი ღმერთთან. ღმერთი ეუბნება წადი, ეს ეუბნება არ წავალ, წადი არ წავალ. სანამ არ გაურისხდება, არ გაუჯავდება და აი მას აქვია გამოსავალს თვითონ ღმერთი არ შესთავაზებს, მოსე ფეხს არ გადაადგავს. ცოტა მოგვიანებით ნახავთ, მოსე შეუტრიალდება ღმერთს და ეუბნება დამშვიდიო. უმრისხანები. წარმოგიდგენიათ რამ ხელაკადნიერება ღმერთს ეუბნება მშვიდად იყავი. ძალიან დიდი იყო მოსე, ძალიან დიდი.
აი ჩვენ აი პირველ ნაწილს უნდა მივაქციოთ ახლა სწორედ ყურადღება. უნდა წავიდეს და ისრაელიანები გამოიყვანოს. მოსე ესაუბრება ღმერთს და ეკითხება ძალიან მნიშვნელოვან რამეს. რომ ჩავალ და მკითხავენ ისრაელიანები, ვინ გზავნის შენ? ვინ ღმერთი გზავნის შენ? ანუ სახელს რომ მკითხავენ შენსას, რა უპასუხო? იქ ვინ შეეკითხება, ამას კიდე საკითხავია. რომ შეეკითხებოდა, მოტრიალებული იყო მოსე და ეთქვა, აბრაამის ღმერთი მგზავნის, რა არ ეყოფა? არა, მოსეს თვითონ აინტერესებს. აინტერესებს პასუხი კითხვაზე. ვინ არის ღმერთი? აი მეგობრებო, ეს არის რეზიუმე იმ გზისა, რომელ გზასაც გადალახავს, რომელიც გზითაც უდაბნო გადალახულ ადამიანს აქვს გავლილი. ვინ არის ღმერთი? მთელი ცხოვრება მოსე ჩვენ სხვა ადგილებში ნახავთ ამას. სულ ეს აინტერესებს, ვინ არის ღმერთი? და ჩვენ როდესაც დავსვავთ კითხვას, რატო ვერ შევიდა მოსე აღთქმულ მიწაზე, გავიხსენებთ სწორედ ამ კითხვას. როდესაც მოსე კითხულობს, ვინ არის ღმერთი და დაუკავშირებთ ამას, რატო ვერ შევიდა, ამბობენ რომ წინათაობის ვერავინ ვერ შევიდაო. როგორ გეკადრებათ? წინათაობიდან შევიდნენ სწორედ. ის უნავეზე ვინ იყო აბა? ქალები ეფუნიზე ვინ იყო აბა? ის თაობა ვინ იყო ალბათ, რომელიც ბავშვების თაობა გამოვიდა და ისევ იმას ეკუთვნოდა, ეგვიპტური იმას ყოფას ეკუთვნოდა. როგორ ვერ შევიდა? შევიდნენ. სხვა მიზეზია რატომაც მოსე ვერ შედის და აარონი სხვათა შორის იმას რა ქვია აღთქმულ მიწაზე. ეს დავიმახსოვროთ მოსეს აინტერესებს ვინ ხარ შენ, რა ქვია შენ? რა არის ის სიტყვა, რითაც ვიტყვი რომ აი ღმერთი არის ეს. ჩვენ ამას დაუბრუნდებით. და ღმერთი პასუხობს. მე ვარ რომელი ვარ. ანუ ის ტეტრაგრამა, რომელიც იახვეთი არის, ან იეღოვათია, გახმოვანებული, ეს არის 4 თანხმოვნისგან შემდგარი სიტყვა. რომელიც ტაბუირებული იყო, ნუ არის კვლევები, სადაც ამბობენ რომ ეს სიტყვა არ იყო ტაბუირებული, მაგრამ ძალიან ბევრი კვლევა არის, რომელიც ამ სიტყვის ტაბუირებაზე მიუთითებს და საეკლესიო გარდამოცემას როგორც ძველი აღთქმის, ისევე ახალი აღთქმისა და ასევე ტრადიცია, იუდაური ტრადიცია ღვაწლობს იქითკენ რომ ეს სიტყვა მართლა იყო ტაბუირებული, მღვდელმთავარი წარმოთქვავდა წელიწადში ერთხელ წმინდათა წმინდაში განწმენდის დღეს, როცა განტევების ვაც გაუშვებდნენ და ერთ ვაც კვლავდნენ და მეორე ვაც ანუ განწმენდის დღე რაც არის იმაში ისრაელის რეალობაში. მე ვარ რომელი ვარ ეს ტეტრაგრამა სხვათა შორის მეგობრებო ეს ტეტრაგრამა სხვათა შორის თვითონ როგორც ამბობენ შუა საუკუნეებში ხმოვნები ჩაუმატეს თვითონ რაბინებმა რადგან ესე იგი ქონდათ ასეთი კრება მათ და თქვენს ასეთი რამე რომ ესე იგი წერა კითხვა უკვე ბევრმა ისწავლა თორას უკვე ბევრი კითხულობს წნობა თორას საკითხავად უკვე ბევრს აქვს და რო არ დაიღოს ცნება, არა მოიხსენოს სახელი უფლისა ღვთისა შეინს ამაოსაზე და ამიტომ სანამ ვინმეს დაუწყია ამის ისა ჩვენვე მივაწოდოთ არამართებული გახმიანება, ჩვენი ვერსია, რომელიც არ იქნება მართებული და ეს ვერსია იქნება ყველასათვის ცნობილი და მართლა სულ დაუკვირდებით, ხო ერთიანი წაკითხვა ამ 400-ი არ არსებობს. და პირდაპირ გეტყვით, ვერავინ სწორედ ამას ვერ გაახმიანებს, ეს გამორიცხული. ერთადერთი ამის გახმიანება სწორად შეიძლება ერთადერთ სახელში, ეს არის იესო ქრისტე. სხვანაირად ეს სახელი არ განიმარტება. მხოლოდ იესო ქრისტეში შეიძლება მის განმარტება, რატომ ამას ელია წინასწარმეტყველზე რო გადავალთ, აი იქ ვიტყვით სწორედ და ჩვენ იქ ვისაუბრებთ საოცარ რამეზე. თაბორის მთაზე მოსე და ელია რატო დგანან და ვინმე სხვა არ დგას. ამას აუცილებლად გაუსვამთ ხას. კარგი. მე ვარ რომელი ვარ. ახლა სხვადასხვანაირად განმარტავენ ამ იმას. არის ძალიან საინტერესო კვლევა, სადაც დათქვამია, რომ ეს სახელი ნიშნავდა არც მეტი არც ნაკლები იმას, რომ მოსეს ღმერთეუბნება. შენ მაინც ვერ გაიგებები. ქრილება ამას ვერ ვიწვდება. ანუ ვინც ვარ ის ვარ, ნუ კითხულობ, ნუ სვავავ კითხვას. მაგრამ მაინც ბიბლიურ კონტექსტს არ ეხმიანება. კითხვაზე პასუხი არ არის, რაღაცაზე, თუნდაც აი ამაზე კითხვაზე პასუხი მაინც არ არის. მე ვარ რომელი ვარ? მე ვარ არსებული, მე ვარ არსი. ყველაზე ისეთ კლასიკურ ხედვას მოგავს, ახლა ბევრი ამაზე დაწერილი, მე არ გავაგრძელებ, არც არის ამის აუცილებლობა და საშუალება, უბრალოდ ყველაზე კლასიკურს და ყველაზე მნიშვნელოვანს გეტყვით, რაც ამასთან დაკავშირებით არის დათქვამი და რაც უნდა ვიცოდეთ. ეს არის რა? ამ ღმერთი ეუბნება მოსეს. ყოფობის საწყისი ვარ მე. და ყველაზე დიდი საიდუმლო არის არსებობის საიდუმლო. ამაზე დიდი საიდუმლო არ არსებობს. საიდუმლო უმყოფელობიდან მყოფობაში გამოხმობისა და ეს საიდუმლო იმისი რას ნიშნავს, რომ უმყოფელობაში არასდროს არ ყოფილიყარ. ვლადიმერ ლოსკი ამოს საოცარ სიტყვებს. ძიმე ჯვარია ადამიანის გონებისათვის წარმოიდგინოს რა არის მარადიულობა. ძალიან ძიმია ეს მარადიულობა ჩვენ არ გვინახავს მარადიულობა შეიძლება შევეცადოთ მარადიულობა ავხსნათ. ზოგი მარადიულობას ხსნის, რომ აი
მარადიულობას რაღაცა დაიწყო და არ სრულდება. არა, მარადიულობა ეს არ არის. ეს დაუსრულებლობა, მარადიულობა გაცილებით მეტია, ვიდრე რაღაც არ უარჩება ის. და ლოსკი ამბობს, რომ ძალიან მძიმე ადამიანის გონებისათვის გაიგოს რა არის მარადიულობა, მაგრამ გაცილებით მძიმე ჯვარი ადამიანის გონებისათვის გაიაზროს რა არის აბსოლუტური არაფრობა. დაუკვირდით ამას ძალიან გთხოვთ. აი მარადიულობაზე კიდე დაგელაპარაკებათ ადამიანი. მაგრამ სრული არაფრობა რა არის? ეს არის სრულიად მიუღწეველი. რატომ? სრული არაფრობა ეს არის ღმერთი. აი რაღაცა თუ წარმოვიდგინოთ ღმერთი და არაფერი მის გარდა. აი არაფრის წარმოქმნა არ შეგვიძლია. ამიტომაც ქართულ სიტყვაში არსება რომელიც რაღაცის მყოფობაზე მიუთითებს, ამ მყოფობის ძირში დევს არა, უარყოფა. ნამდვილი არსებობა არის ის, როდესაც აი ამ უარყოფას, აი ამ გაუგებარ მყოფობას უკავშირდება. სხვა მყოფობა არ არსებობს, სხვა მყოფობა ვერ იქნება. ამ არაზია, ამ უარყოფაზია ეს დაფუძნებული, ამ უარყოფაზია ეს დადგენილი. ისაც სინამდვილეში ვხედავ. მოდი მეორენაირად ვთქვათ ეს ყველაფერი, ძალიან საინტერესოა. აი დავსვათ კითხვა, არსებობს თუ არა ანგელოზი? ნუ ჩვენ გვჯერა რომ არსებობს ანგელოზი. არსებობს თუ არა აი ეს, რა ვიცი, აი ეს მობილური ტელეფონი, როგორ არა ხელში მიჭირავს, არსებობს. ანგელოზი შეიძლება ვერ მეკამათოს. ამაზე ხო ვერ მეკამათებო, ხო? არსებობს თუ არა ადამიანი, აგერავთ, როგორ არ არსებობს. არსებობს თუ არა ღმერთი, როგორ არ არსებობს, არსებობს. მაგრამ ამდენ სიტყვაში, ამდენ არსებობაში ჩვენ სინამდვილეში ორი განსხვავებული რამე ვთქვით. ერთი ეკუთვნის ღმერთს და მეორე დანარჩენ ყველაფერს. ანგელოზზე რო ამბობ არსებობს, იმიტომ რომ ვიღაცას მოუნდა, თორე იმას რო არ მონდობოდა, კი არ არსებობდა. ეს მობილური ტელეფონი რო არსებობს, კი ხელში მიჭირავს, არსებობს, მაგრამ არსებობს რატო? ვიღაცამ რო გააკეთა, იმიტომ რომ რო არ გააკეთებინა, სულაც არ არსებობდა. ადამიანი არსებობს, როგორ არ არსებობს, მაგრამ იმიტომ არსებობს, რომ ვიღაცას მოუნდა, რომ ის არსებობდეს, თორე კი არ არსებობს, თორე რო არ მომდომებოდა, კი არ არსებობდა. ანუ ყველა სახის არსებობა, რომელსაც ჩვენ შევეხეთ მეორე ნაწილში, ადამიანის, ანგელოზის, მობილური ტელეფონის, ყველა სახის ეს არსებობა არის განპირობებული არსებობა, პირობითი. ვიღაცას მოუნდა და ამიტომ არსებობს. მაგრამ არის არსებობის მეორე ფორმა. აი ის, რომელზეც ვსაუბრობთ. ის, რაზეც ღმერთმა უთხრა მოსეს, რომელიც არის განუპირობებელი. იმიტომ კი არ არსებობს, რომ ვიღაცას მოუნდა, არა. თავის თავშია არსებობის პრინციპი. რომ უნდა თვითონ იმიტომ არსებობს. აი ეს უნდა გავიგოთ, ეს უნდა გავმართოთ რამენერად. პირდაპირ გეუბნებით, წარმომუდგენელია, ქმნილებას ეს არ შეუძლია. სწორედ ამას ეფუძნება პირველი ცნებათა პირველი ნაწილი, რომელიც კერპთაყვანისმცემლობას უკავშირდება. რით განსხვავდება ღმერთი კერპისაგან? ცოტა ხმამაღალი კითხვაა, მაგრამ გავუცადოთ კითხვა, რით განსხვავდებიან ეს ერთმანეთისაგან? ღმერთს გინდა თაყვანი, ესე გინდა თაყვანი არ არის, ის მაინც არსებობს. და კერპი რო არსებობდეს, რა არის საჭირო? კერპი უნდა სცე თაყვანი, აუცილებლად უნდა სცე თაყვანი, ისე კერპი ქრება, კერპის არსებობა არ ხდება. კერპი თავის თავადობას, თავის ყოფობას ინარჩუნებს, უბრალოდ თაყვანისცემა აქ მაშინ. ამიტომ კერპი ითხოვს თაყვანისცემას სათავისოდ, ხოლო ღმერთი ითხოვს თაყვანისცემას რისთვის? თაყვანისცემელისათვის. ღმერთს არ უნდა თაყვანისცემა, კერპს უნდა თაყვანისცემა. ამიტომ როდესაც არის ნათქვამი, რომ აგააკერპო არაფერი, არ თქვა, არ ხისგან გაკეთებული, არ რკინისგან გაკეთებული, არ გააკერპო ყველაზე მნიშვნელოვანი რა, საკუთარი თავი არ გააკერპო, რას ნიშნავს კერპი და რას ნიშნავს რაღაცის გაკერპება ამ კითხვაზე პასუხი არის სწორედ ეს, რას ითხოვს ის ჩემგან? თუ ითხოვს, დაუტევო ის თაყვანისცემა, რომელ თაყვანისცემასაც ღმერთი სათავისოდ განიკუთვნებს, იმიტომ კი არა უნდა, იმიტომ რომ საჩემოა ეს თაყვანისცემა, ის უკვე კერპია. არ აქვს მნიშვნელობა ამას, ფული ქვია, ძმაკაცი ქვია, რაღაცა სოციალური პროგრამა ქვია, რაღაც პარტია ქვია თუ რა ქვია, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ, შემდეგ ალბათ შევეხებით ამ საკითხს, როდესაც ახალ აღთქმის რეალობაში მაცხოვარმა გითხრა, რომ კეისარს თავის მისაცემელი აქვს და ღმერთს თავისი მისაცემელი აქვს, ამას გაუსვა სწორედ ხაზი, რომ კეისარი რასაც ითხოვს, უნდა გადაიხადო ყველაფერი. ყველაფერი აბსოლუტურად, ერთის გარდა. ეს არის ის მისაცემელი, რაც ღმერთს ეკუთვნის. ამიტომ არსობრივად ახლა შორს არ მინდა წავიდე, მაგრამ არსობრივად ქრისტეს ამ სიტყვებიდან გამომდინარე, ინსტიტუციონალურად გაურბის ეკლესიას სახელმწიფოსთან ერთობას. არ შეიძლება დამაზიანებელია. ამას მე შევეხებით. სხვაგვარად რო ვთქვათ, აი ეს მომენტი, რომ ესა რა ქვია, მე ვარ არსებული, მოსეს მიუთითებს ასეთ რამეზე, რომ მე ვარ წყარო არსებობისა, მე ვარ რაღაცა, მე ვარ ვიღაცა ისეთი, ურომლისოდაც ვერ იქნება ვერაფერი. აი ეს უნდა უთხრას ისრაელს უნდა უთხრას ასეთი რამე. რომ ის ღმერთი მგზავნის თქვენთან.
რომელსაც თუ არ დაუკავშირებით ვერ იარსებებთ. ანუ თუ გინდათ გადარჩენა, თუ გინდათ არსებობა, თუ გინდათ ყოფობა შეინარჩუნოთ, უნდა დაუკავშირეთ ამ წყაროს, რომელიც ყოფობს. არ უნდა დაემგვაროთ იმ წყაროს, რომელიც წყაროსაც სათავეს გადაუკეტავენ, ცოტა ხანი მიედინება და მერე დაშრება და გახმობა და კალაპოტი ასეთი გამხვარი იქნება. არა, ეს სათავე არ უნდა გადაიკეტოს. და ეს სათავე არის ის ღმერთი, რომელიც ღმერთმაც აღუთქვა თქვენ მამაპაპას, ის აღთქმული მიწა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამით უნდა ჩავიდეს მოსე. აი ეს უნდა უთხრას. ღმერთი ეუბნება მოსეს, მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისააკისა, ღმერთი იაკობისა, არ ეუბნება ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობის, არა, ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისააკისა, ღმერთი იაკობისა. ანუ მე ვარ ღმერთი, რომელიც აბრაამს შეპირდა. ისააკს გაუმეორა, იაკობს დაუმტკიცა. ბლეს პასკალი იტყვის ცოტა მოგვიანებით. დიახ, ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისააკისა, ღმერთი იაკობისა და რა ღმერთი მწიგნობრებისა და ღმერთი ფილოსოფოსებისა. ეს ღმერთი ეცხადება მოსეს. რომელსაც თქვა რომ მიწვდა კვნესა, ანუ იტირეს, იღაღადეს და უკვე მხსნელის მისვლის დროა მათთან. აი ესე უნდა ჩავიდეთ. რა სახელით იცნობენ ისრაელიანები ღმერთს დასასრულისკენ მივდივარ ნედან ეს მომენტი ის ქორებისთვის მომენტი მინდა დავასრულა უცბად ცოტა გამიგზელდა, მაგრამ ეს ამის გაწყვეტა არ ხერს თამდვილად. რა სახელით იცნობენ ღმერთს ისრაელიანები სანამ მოსე ჩავა. ანუ რა სახელით იცნობენ ღმერთს აბრაამი, ისააკი, იაკობი. ელშადაი, უფალი ყოვლადწლიერი. უფალი ყოვლადწლიერი. ანუ არიან ძლიერი ღმერთები, მაგრამ არის კიდევ ერთი ღმერთი, რომელიც ამაზე ძლიერია. თავსვათ კითხვა, ატარებდა თუ არა აბრაამი, ისააკი და იაკობი თავის თავში ამ პოლითეიზმის ელემენტებს, რომ ჩემი ღმერთი, განასხვისი ღმერთი არ არის, მაგრამ ჩემი ღმერთი მათ ღმერთებზე ძლიერია. თუ მათ მაინც მონოთეიზმის ის კონდათ, მონოთეისტური რელიგიის საფუძვლები კონდათ. საქმეც ეს არის მეგობრებო. მამამთავართა აბრაამის, ისააკის, იაკობის სიდიდე გახლავთ სწორედ ეს. განსაკუთრებულობა გახლავთ სწორედ ეს, რომ აი აქ, სადაც დათქვამენ რომ მე ვარ ღმერთი ყოვლადწლიერი, მათში არ შედის იდეა იმისა, რომ სხვა ღმერთები არიან ნაკლებ ძლიერები და ჩემი ღმერთი უფრო ძლიერი. არა, მათში ღმერთი ყოვლადწლიერი ნიშნავს არა სხვაზე ძლიერ ღმერთს, არამედ ერთადერთ ძლიერ ღმერთს. მონოთეიზმის აი ამ ელემენტს. უბრალოდ ისრაელი, რომელიც ახლა ეგვიპტეშია, ღმერთი ყოვლადწლიერი არის, ღმერთი ყოვლადწლიერი, რომელიც იმ ღმერთზე ძლიერია, თორე ისიც ღმერთია. ანუ მონოთეიზმია კიდე დასაცმენდი. კიდე ერთი ნაბიჯია წინ მამებს ეს არ ჭირდებათ. მამამთავრებს ეს არ ჭირდებათ. ამიტომაც არის აბრაამას შეძლო ისააკის აყვანა საკურთხეველზე. ამიტომაც შეძლო აბრაამა ისააკის დაკლა. არ დაუკლავს, მაგრამ გაწირა. ამიტომაც შეძლო, ვინაიდან მას რო ქონოდა აზრი იმისა, რომ აი ეს ღმერთი არის და ის ღმერთი არის, მას რო ქონოდა აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ღმერთი კი აძლიერი, მაგრამ ის ღმერთი წყო არის რაღაცა ძალების მფლობელი. ვერ აიყვანდა აბრაამი ისააკს აზრი. სხვა ღმერთის იმედი გაუჩნდებოდა. არა, ღმერთი ყოვლადწლიერი სხვა ღმერთის იმედს არ ბადებს. ეს არის ერთადერთი ღმერთი, უბრალოდ ეს ტერმინი, ასეთი მონოთეიზმი ამ ისრაელს ვეღარ უშველის. ახალ ეტაპზე არიან გადასასვლელი, ახალ საფეხურზე არიან გადასასვლელი, ამიტომ მონოთეისტური რელიგიის აი ეს საფუძველთა შორის საფუძველი, რომ მხოლოდ ღმერთია, ერთი და ის არის მხოლოდ ყოფი, აი ეს ღმერთი უნდა ამ ღმერთის იმით უნდა ჩავიდეს მოსე ისრაელი, იმასე ეგვიპტეში. მეორე ნაწილი ძალიან მოკლედ გეტყვით ამას, მოსე იწყებს ესე იგი ენაბრგვილი ვარ, ჩემი ყმობიდანვე ვერ წავალ და ასე შემდგომ და ასე იგი მოსემ გაიგო ისაც უნდოდა. ახლა მოსე წინამძღვა არ წავა, არ უნდა მოსეს ეს წინამძღვა. ღმერთი ეტყვის მოსეს, დააგდოს კვერთხი, რომელიც ხელში უჭირავს, ეს კვერთხი დააგდოს, კვერთხი გველად გადაიქცევა, მოკიდოს კუჭში ხელი, მოსე შეეშინდება მის განკრთება, მოკიდოს კუჭში ხელი და მოწიოს გველი და მოსე კუჭში მოკიდებს ხელს, ეს ყოველთვის შეშინებულს რომ მაინც გველს მოკიდებ ხელს, სწორედ აი ეს რაღაცა ვარჯიშია, რაღაცა პრაქტიკაა იმისა, რაც მე მოსემ უნდა გააკეთოს ფარაონის სასახლეში და ამ გველი ისევ კვერთხად გადაიქცევა. ჩაიყოს ხელი უბეში, ამოიღებს ხელს ხელი თეთრია, გაკეთროვანებულია, კვლავ ჩაიყობს ხელს, ამოიღებს და ხელი ის არის, საქვია, გამოჯამთელებულია. კირილ ალექსანდრიელი საუბრობს ამაზე ძალიან საინტერესოდ. კვერთხი მოსეს ხელში ეს არის ადამის სამოთხეში, კვერთხის დაგდება ეს არის ადამის დაცემა და აი აქ ამბობს სწორედ კირილ ალექსანდრიელი, გველად რო გადაიქცევა, რომ ადამიანი, რომელიც მოწოდებული იყო, მიემსგავსებოდა ღმერთს, მიემსგავსა გველსო. რომ აი ეს დაცე ეს გველი არის დაცებული ადამიანის სახე სწორედ
გველის ხელის მოკიდება და კვლავ კვერთხად ქცევა ეს არის ის რომ ღმერთმა არ უტევა ადამიანს დაცემულ მდგომარეობაში მოვიდა და აღადგინა ის და გამოიყვანა დაცემული მდგომარეობიდან კუდში ხელის მოკიდება ამას პალადი ეკითხება როგორ გავიგოთ რომ კუდში კიდებს ხელს და არა მუცელში ან სხვა ადგილას და კირილე პასუხობს ეს სიმბოლოა იმისა რომ ღმერთმა გამოიხსნა თავიდან ბოლომდე ბოლოში მოკიდება სწორედ ეს არის რაღაცა ის კონკრეტული ნაწილი კი არა ან ვინმე კი არა კონკრეტული პერიოდის წარმომადგენლები კი არა ან კონკრეტული ნაციის წარმომადგენლები კი არა გამოიხსნა თავიდან ბოლომდე ყველა მთელი კაცობრიობა გამოიხსნა იგივე სიმბოლო არის ხელთან დაკავშირებით ხელი რომელიც უბეში ადამიანის სამოთხეში გამოვა ეს ხელი დაავადებულია ეს არის დაცემული ადამიანი და ხელი კვლავ უბეში და განიკურნა ეს არის ადამიანის გამოხსნა აი ამ წოდის თხოვებისაგან როგორც გითხარით, ახლა ძალიან არ გავაგრძელებ, ზოგადად წაიკითხავ, თუ გნებავ წმინდა წერილში ამ დეტალს, რომ ის არის, რა ქვია, მოსეს არ უნდა წასვლა, ღმერთი ეუბნება ენაბრგვილობას მოიმოზეზებს მოსე და ღმერთი ეუბნება აარონი, შენი ძმა განა ლევიანი არ არის, ის დამიდგენია შენს ბაგეთს, შენ კი ღმერთი იქნები ფარაონისათვის. ანუ შენ თუ ბაგეთზე გაქვს საუბარი, ბაგეთს ილაპარაკებს სხვა, შენი ძმა ილაპარაკებს. შენ გააკეთებ იმას, რასაც მე გეტყვი. მე რასაც გეტყვი, ამას ეტყვი აარონს და აარონი გადასცემს უკვე ხალხს. აარონი ბაგე იქნება შენი. ამას როგორ ეუბნება ცეთი? აი გაუჯავრდე. რო არ გაჯავრებოდა მოსე არის სულს. უარს ეუბნება არ წამოდი. აი ძალიან დიდი სითამამე აქვს. ძალიან დიდი კადნიერება აქვს ღმერთის წინაშე. მეგობრებო, ეს სიტყვა კადნიერება კარგად დაიმახსოვრეთ. ასკეტური ლიტერატურის დასაწყისში ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ ამ სიტყვა კადნიერებას, ანუ გაბედულობას. მე სხვათა შორის მიიჩხმალა ეს ტერმინი და ასე ხშირად აღარ საუბრობენ კადნიერებას, თორე პირველ ადრინდელ ასკეტურ ლიტერატურაში ტერმინი კადნიერება არის ძალიან ისეთი საინტერესო თემა. აი, ყველას არ აქვს კადნიერება, ანუ გაბედულობა ლოცვისა, გაბედულობა იმის საქმო ლიტურგიის ჩატარებისა, გაბედულობა აღსარების მიღებისა, გაბედულობა ქადაგებისა. ეს უნდა გაბედო ამის კეთება. სხვათა შორის ერთ-ერთი ამბობდა რადიოში, დამავიწყდა სახელი ძალიან საინტერესო რამეს ამბობდა. რაღაცას რომ ხედავო გაკეთებულსო ის კი არ გაგიკურდესო როგორ გააკეთაო კაცმა ეს ის გაგიკურდესო როგორ გაბედა ამის გაკეთებაო ეს ძალიან საინტერესო რამე რაღაცა თუ არ გაბედე რაღაცას გაბედულობა ეს კადნიერება თუ არა გაქვს ასევე ამის ვერ მიაღწევ და სწორედ აი აქ აი ეს კადნიერება აქვს მოსეს რომ აი ღმერთს ასე პირისპირ ელაპარაკება და ბჭყალებში ეურჩება ბჭყალებში თავის თავაცხადი ანუ თავის აი სიმდაბლეს და თავის უღირსებას ბოლომდე წარმოადგენს და აარონს დაუდგეს მას ბოლო სიმბოლო რომელსაც დღეს შემოგთავაზებთ გახლავთ სწორედ ეს აარონი ბაგე მოსესი მოსე ბაგეს ვერ ხსნის მოსე ვერ მეტყველებს სიმბოლოა ძველი აღთქმისა ძველი ადამიანისა ძველი კაცისა რომელიც ბაგე ვერ გახსნა ხოლო აარონის სიმბოლოა მესიისა რომელმაც ბაგე გაუხსნა და იმეტყველა მამის წინაშე და აი ეს ბაგე გახსნილობა მისცა ადამიანს მაშინ როდესაც ჭრიდან მამას შეღაღა და შეუნდევმათ რამე თუ არ აიციან რა საიქნა დღეს ამით დავასრულოთ მოსე ქორების თაზე გამოცხადება მოსესი ამითაც სრულდება ეს მეორე ნაწილი აუცილებლად მინდოდა მეთქვა გაგრძელებას ახლა უბრალოდ დროც აღარ არის და ამას რაღაც ამომაჩნია ერთი კითხვა მაქვს ახლა ეს თემა უარყოფიდან დაწყება ქართულში ამ სიტყვებისა ძალიან მნიშვნელოვანია ხო რაღაც არა ძალიან მნიშვნელოვანია ეტიმოლოგიურად მეც მიფიქრია და დამწერია მის შესახებ მაგალითად ზმნა რომელიც ყოფობას აღნიშნავს შედგება ორი ნაწილისგან ქართულში არის არ ის ანუ როცა მიუთითებ რაღაცას ვამბობ რომ ეს ის არ არის რასაც ვამბობ რომ ისაა და ასევე არსი არის რომ ეკუთვნის არმყოფობას არსი არისი და ამიტომ მაგის გააზრებას შეიძლება ითქვას, რომ ღვთისმეტყველების და ფილოსოფიის ცენტრალური თემა მაგაზია ყველაფერი სინამდვილეში აგებული და დიდი მადლობა რომ შეგვახსენეთ, მაგრამ ეხლა მინდა ასეთი კითხვა დავსვა მოსეს გაურჩება კი არა უარყოფა მისიის შესრულებაზე თქვენ ცალსახად ბრძანებთ რომ ეს არის თავმდაბლობა და კადნიერებით არ შეიძლება რომ ამის ინტერპრეტაცია მოხდეს როგორც დაზარებისა შენდობაში ანუ რაში ვხედავთ რომ ეს
აი ნაბგვილი ვარ არ მინდა არ არის დაზარება აი ამ ნუ რამხელა ჯვარე უნდა წავიდეს საიდანაც გამოიქცა ხო და იტვირთოს ეს რაღაც გიგანტური ტვირთი ხო და რაში ჩანს კონკრეტულად რომ ეს არის თამდაბლობა და არა ნუ არსული ცხოვრების გართულების შედეგობას ვიდრე მესმის რომ კრეხელური კითხვა არა მესმის ასაც ამბობ აბსოლუტურად გასაგებია უბრალოდ რა მინდა თქვა იცი რომ ახლა კონკრეტულად მოსა შემთხვევაში რა შეჭან შეიძლება ვთქვათ რომ აი როდესაც რამდენჯერმე უარსეობნება ღმერთს ძალიან დიდი ის უნდა კონდა მართლა არ უნდა გინდოდეს მესმის აი მართლა არ უნდა გინდოდეს და როდესაც მაგალითს გადმოვიტან და თქვა საეკლესიო ისტორიას გადავხედავთ ხო ის მამები აი მართლა ჩანს ცხოვრებიდან რომ მართლა არ უნდა ოქროპირი მოიტაცეს საერთოდ მოატყუეს ესე ჩაიყვანეს კონსტანტინოპოლში სხვა რამეზე ეგონა მიდიოდა ნახეთ ერთ-ერთ ასკეტიკის ერთ-ერთ იმაზე საუბარი სალექციო საუბარში ერთხელ თქვა ძალიან ჩემთვის მიუღებელი ფრაზა და შემდგომ ვიკამათეთ ამას თავის დავაწყებდი იქ თქვა ფრაზა ასეთ რაღაცა ასკეტი მამა გადის უდაბნოში იმიტომ რომ დაბრუნდეს უკან არა როგორც კი გავა უდაბნოში იმიტომ რომ უკან დაბრუნდეს უდაბნოში ის ვერ გაჩერდება გამოაგდებს უდაბნოს გადის უდაბნოში იმიტომ რომ არ დაბრუნდეს უკან და ღმერთი აკეთებინებს სწორედ იმას რაც არ უნდა აი აბა დოროთი ამბობს ასეთ რაღაცას აკეთე ის რაც არ გინდა და არ აკეთო ის რაც გინდა თუ გინდა გაიგო რას ნიშნავს მაცხოვრის სიტყვები მშვიდვარ და მდაბალგუნითა აი ეს სიმშვიდე და ეს სიმდაბლე შემოვა შენ სწორედ როდესაც აკეთებ იმას რაც არ გინდა და არ აკეთებ იმას რაც გინდა გულისხმობ რასაც შენი ბუნება გთავაზობს ხო აი ამ მამებს ქონდათ ეს გაგებული შორს წავიდა აი რაც უფრო ღრმად წავიდნენ უფრო ცნობილები ხდებოდნენ ეს რო არ უნდათ ღრმად იმიტომ მიდიოდნენ პირიქით შენ რო გინდო ცალ-თვალ უკან რო იყურებოდე მაცხოვრებელს ხო ისე ვერ გაიტან ამ იმას სახლის ხო უკან რო იყურები არა წინ უნდა იყურე როგორც კი შენ უკან გამოიხედები იმიტომ რომ აი ახლა რაც უფრო მაღალთაზიავალ და რაც უფრო ძიმე იმაში შევალ უფრო ცნობილი გავხდები ორ დღეში გამოგაგდებს ის ბოროტი კონდაქტორებს არავითარ შემთხვევაში პირიქით შენი გადიხარ იმიტომ რომ ემალები არ გინდა აღარ გინდა მართლა არ გინდა შორს ახარ აი წარმოიდგინე ესეთი რაღაცა ვიღაცა მიდის მონასტერში და დარდიმი აქვს ოჯახზე რა უნდა მონასტერში აი რა უნდა მონასტერი და დაზიზდადო შენი მონასტერი იქაა შენი ოჯახი და მიხედა შენ ოჯახს შენი კითხვა არის ძალიან საინტერესო მეორე შენი სიზარმაცე იკითხი არა იმიტომ რომ ვიღაცას რაღაცა ეზარება არამედ ის რომ ამას რა გააკეთებს დადებითი ეს ანუ დადებითი სიზარმაცეზე იყო საუბარი და არა იმა ვიღაც უქნარა კაცზე აი ცოდვამ სწორედ ეს გააკეთა ეს სიზარმაცე მოატრიალა ამ ცოდვაში ზოგადად ჩვენ ვიცით რომ ცოდვამ ყველა სათნოება დაამახინჯა ვნება არის დამახინჯებული სათნოება აი მაგალითად ღირსება გადაიქცა ამ პარტამენტად ხო აი ესეთი ის სიყვარული გადაიქცა იმათ ხო აი ამ ვნებამ შემოიტანა ის რაც მოსეს აქვს ანუ განცდა უღირსებისა ცოდვიან მდგომარეობაში ამას ძალიან კარგად ხმარობს სიზარმაცე ამის კარგად აფიშირება შეუძლია სიზარმაცეს აი ეს დააზიანა ეს ყველაფერი რა ანუ სხვაგვარად რო ვთქვა ვერანაირად ვერ იმას ვიზარ მოსეს ცხოვრებიდანაც ჩანს და ყველა ასკეტი მამის ცხოვრებიდან ჩანს ხო აი უფრო მომდევნო ცხოვრებიდან კი მაგრამ ღმერთი ამას ხედავს არის კითხვები არ არის ერთი კითხვა ძალიან საუბრობთ რომ აი არის ერის სხვადასხვა მდგომარეობა და ანუ აი ისრაელი რაღაცა მომენტში არის ღმერთისკენ ტრიალებული რაღაცა მომენტში არ არის ღმერთისკენ ტრიალებული და თქვენ ამის ინდიკატორად ახსენეთ რომ ეს ხალხი ცხოვრობს ისე როგორც იმ ღმერთს ეკადრება და მეორე შემთხვევაში ახსენეთ რომ ეს ხალხი არ ცხოვრობს ისე როგორც ეკადრება. კი. აი ეგ მინდა ესეთი კითხვა დავსვარო. აი პრინციპში ქრისტიანული გადმოსახედიდან ხო? თუ აი ქრისტე როგორიც არ არის, ისეთი არ ახარ. უკვე შეგიძლია რომ აი თქვა რომ ეს ამაში არასრულებს, არაში არასრულებს, შეფარდებითია. ანუ ფაქტიურად არ არსებობს ერი, რომელზეც არ შეგვიძლია ეგრევ თქვა რომ ეს ხალხი ცხოვრობს ქრისტიანულად, ხო? ანუ როგორ ვავლებ მაშინ აი ამ ინდიკატორს. ძალიან საინტერესო კითხვაა და კითხვაში თავად მოაზრებულია გაუგებრობა ერთი ძალიან საინტერესო მომენტისა. ერი, საზოგადოება, პიროვნება, ოჯახი, ქრისტიანულად ცხოვრობს თუ არ ცხოვრობს, ეს შეფარდებითია და ამას ბოლომდე ვინ განშის და ვინ იტყვის, ვინ რა კოეფიციენტით უნდა შეაფასოს. ჩვენ როდესაც საუბრობთ ღირებულებებზე, ორიენტირებულობას, საუბრობთ არა იმაზე, ვინ როგორ იქცევა, არამედ საუბრობთ ვის რა აქვს იდეალად დასახული.
რამდენად შეესაბამება ამ იდეალს? ეს მეორე კითხვაა, დასასმელი კითხვაა, მაგრამ მეორე კითხვაა. დაუკვირდით, რომ წმინდანი უცოდვას არ ნიშნავს. ერთადერთი ის გამონაკლისის გარდა ყოველ წმინდა დედოფალზე არ გვაქვს საუბარი არასდროს. წმინდანი არ ნიშნავს უცოდვას. მე თქვენ ვერ მეტყვით ვერც ერთ წმინდანს, რომელიც უცოდველი. ვერ მეტყვით, ვერ დამისახელებთ. წმინდანი ნიშნავს იმას, რომ მან მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში იდეალად დასახა ის, საიდანაც მართლა უნდა იარა. აი წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა. ამას გრიგოლ ნოსელიანის მოსასხორების შესაძლებლობას შორის. მწყდიაჩი არ ხომალდი და სადღაც გამოჩნდა შუქურა. ანუ ეს შუქურა რო გამოჩნდა, ეს შუქურა ჩემთვის არის გზის მაჩვენებელი. აქეთკენ უნდა ავიღო გეზი. ღირებულები და დეზორიენტირებულია ის, რომელსაც გეზია გაღებული სხვა მიმართულებით. ცუდი არის მეხი კი არ ვამბობ, არა. სიცუდისკენ მიდის, სხვა მიმართულებისკენ მიდის. ანუ მისთვის სიკარგის საზომია დაკარგული. როდესაც მე ვსაუბრობ ღირებულებით ორიენტირებულ და არა დეზორიენტირებულ საზოგადოებაზე, თავისთავად ცხადია, არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ამ ხალხში ყველას მუხლებია გადაწყავებული და იქ საროსკიპოში არ დადის ვინმე და ვიღაცა იმაშვება, რა ქვია, თვალების ბრიალით წუწყვილი სანთლები დაიარება ყოველდღე. რა სისულელია. მაგრამ ამ საზოგადოებას აქვს ორიენტირი. მან იცის, რომ აი ამას რო კეთდება, ეს სიცუდია, ეს არ ვარგა. ეს არ ვარგა, იმას კი არ ნიშნავს, ეს ამას არ აკეთებს. მაგრამ აქვს სურვილი, უნდა კონდეს სურვილი, უნდა კონდეს მოცალეობა იმისა, რომ აი ამის წინააღმდეგ გალაშქრება დაიწყოს თავის აზროვნებაში. ანუ ჩვენი წმენის ფარგლებში აი ცალკე აღებული პიროვნების თუ ერის შემთხვევაში მისი ამ ჟამინდელი პარამეტრები იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც ტრაექტორია. თავისთავად ცხადია. პეტრემ უნდა მიდიოდეს, პეტრემ უნდა გაიწოდოს ხელი. თორემ თავისთავს ვერ ამოიყვანს, ამოყვანა ქრისტესია. პეტრემ ფართხალი კი არ უნდა დაიწყოს, არა, ხელი უნდა გაიწოდოს. სხვათა შორის წმინდა წერილში ეს სახარებაში ძალიან კარგად არის ნათქვამი, როდესაც პეტრე ჩაძირავს, კაცი რო იძირება, ხო ხელებს აფართხალებს, არა, პეტრე ამ შემთხვევაში ხო ხსნელს უყურებს და ხელე იცის, რომ ხელების ფართხალი კი არ იხსის, აი ის იხსის, ის ამოიყვანს, ამ ხელს გაიწოდებს. პეტრე თავისთავს ვერ ამოიყვანს. პეტრე საქმეა ხელის გაწოდება. ჩემი საქმეა წავიდე ქრისტესკენ, ანუ ქრისტეთი გავზომო. აი სიტყვაზე თქვა ვიღაცა მეუბნება, რომ აბორტი არის ძალიან კარგი რამე. მე მეუბნები აბორტი არის ძალიან ცუდი რამე. ის ამას იმიტომ კი არ მეუბნება, აბორტი კარგი რამეაო, რომ რაღაცა ბოროტი ზრახვე შეიძლება ვიღაცას აქვს ბოროტი ზრახვები, მაგრამ ზოგადად ვსაუბრობ, არა, ის ზომავს იმ საზომით, რომელიც საზომით ეუბნება, რომ აბორტი კარგი რამეა და მე ქრისტეთი ვზომავ. მე და ის თუ შევთანხმდებით, ორივემ გავზომოთ ქრისტეთი და ის თუ ქრისტეთი გაზომავს. მაშინ ის სიტყვის უი აბორტი ცუდი რამე ყოფილა. საზომი გვაქვს სხვადასხვა. ანუ ღირებულებათა სისტემაზე როდესაც საუბარი ღირებულებით და დეზორიენტირებულ, ან ღირებულებით და ორიენტირებულ საზოგადოებაზე როა საუბარი. საუბარი ამაზე სწორედ. რა საზომით ზომავს ის ურთიერთობებს. როგორია, ეს უკვე საკითხის მეორე მხარეა. ეგეც საინტერესოა, თავისთავად ცხადია. როგორია საკითხის მეორე მხარეა. აი, არის ხოლმე დაცინვით, ხო, ის რა ქვია, რაღაც ოჯახის სიწმინდეზეა საუბარი და ისა მამაკაცები ახლა ოჯახის სიწმინდე ახლა ქალებში გაიქცევიანო. თავისთავად ცხადია, ეს ძალიან ცუდია, როდესაც ოჯახის სიწმინდეზე საუბრობ და ქალებში დარბიხარ. თავისთავად ცხადია, ეს არის ამაზრზენი ფარისეულობა. თავისთავად ცხადია. მაგრამ ეს თვითონ იდეას არ ამახინჯავს, თვითონ იდეას არაფერს არ აკლებს, რომ შენ ამბობ, რომ ეს მე რო ქალებში გავიქეცი, მე ვამბობ, რომ ცუდი რამე გავაკეთე. მაგრამ მეორე რამეა, რომ მე რო ქალებში გავიქეცი, რა მოხდა მე? ამ ორ შორის არის განსხვავება. სავარაუდოდ ამიტომაც ცდილობენ მოცობის და განმარტოს, რომ ვექტორს ბევრი რამის გამოცდილება ერთ-ერთი მომენტი არის სწორედ რომ მე რა მოხდა. საზოგადოება გადაიწყოს უკვე სტანდარტი არის სხვანაირი. საქმეც ესაა, რომ საზოგადოება უნდა თქვას მე რა მოხდა. მე რა მოხდა, რომ ასეთია თავისთავად ცხადია, ასეთი როა, მე იმის ასეთობას ვერ გამოვასწორებ. იმისი ასეთობა თვითონ იმან უნდა გამოვასწოროს. მაგრამ მე სიცუდი არ უნდა იყოს კონსტანტირებული როგორც სიკარგე. მე რა მოხდა სიცუდე, აი სიტყვაზე თქვა, არა იმრუშოა, ნათქვამი, ხო? ვინ მეტყვის ახლა, რომ ვინ მეტყვის ახლა ქრისტეს მეორე მოსყოლი მრუშობა მოისპო. აი ვინ მეტყვის ახლა? მე დასისულელია. არა იმრუშო, იმას კი არის რომ მრუშობა აღარ იქნება. არა იმრუშო, იმას ისოს რომ შენ გაიგო, რომ თუ იმრუშო, სიცუდე გააკეთე. და ეს მე რა მოხდა? აი ეს არ იყოს შენაზროვნებაში ეს არ დამკვიდრდეს. ამაზე ეწყობა საზოგადოება. რა იქნება? ხო ხედავთ ახლა მოსატანია აქ, მაგრამ რა საშინელება მოხდა, ხო? 19 წელს ბავშვი მოკლეს. მოკლეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და რის გამო ახლა იწერება, როგორც ამბობენ იწერება, ხა არ ვადევნებ ასე თვალყურს, მაგრამ ნუ არ შეიძლება ეს არ შეგზაროს ამ ამბავმა, ხო? რომ გაბრუებული იყო დიდ და პატარა იმით, რა ქვია, წამლის და იმის მოქმედა, მოსაწების მოქმედებით. და რატო იყო გაბრუებული? იმიტომ რომ მე რა მოხდა? დასაშვები გახდა ეს.
რომ ვერ აზროვნებდე, ეს მერე რა მოხდა? და სანამ სხოლპლი არ მივიღეთ, სანამ ტკივილი არ მივიღეთ და მე რამდენად. ამიტომ ესე იგი ასეა პიროვნების იმაშიც, ხო? რომ მე რო სიცუდე გავაკეთე, აი სინანულის მეორეჩობას აწუწოდებენ მამები. რომ სინანული არის, რომელიც მე მიცავს, რომ ასეთი რამე მიცავს, გარანტიებს კი არ მაცავს, ან მიცავს, რომ მენტალურად არ შევეწვისო ამას. და ესეთი რამეზე არ თქვა, რომ მე რა მოხდა, ანუ ჩემ თავში თქვა, რომ ესეთი რამე შეიძლება კიდე გავაკეთო. მაგრამ მე უნდა ვებრძოლო ამასო კიდე არ გავაკეთო, ანუ სნეობრივი რაღაცა ნიშნული ყალიბდება ჩემში. როდესაც ვამბობ, რომ ეს სიცუდია. ვაკეთებ, მაგრამ სიცუდეს ვაკეთებ. მადლობა. ვისაუბრეთ